Საომშიდობის ეთერშია პოლიტმეტრი, მე ჟურნალისტი ნინო ჟიჟილაშვილი ვარ. პრეზიდენტმა ყველა დაჭრდილა. სალომე ზურაბიშვილი იმაზე ადრე იქცა მმართველი გუნდის თავისტყივილად, ვიდრე ამას ვარაუდობდნენ. პრეზიდენტის მიერ შეწყალებული პატიმრებისა და როგორც აღმოჩნდა ძებნილთა სიის გამო ხელისუფლების ლიდერები იძულებულნი გახდნენ რიგში ჩამდგარიყვნენ და მისი ქმედება დაეგმოთ. ამ შეწყალების დეტალები ხელისუფლების სხვადასხვა შტოში, მაგალითად იუსტიციის სამინისტროში იცოდნენ, თუმცა გმობა მას შემდეგ დაიწყო, რაც სიიდან რამდენიმე გვარმა გამოჟონა. მათ შორის არიან ზურაბ ნადიბაიძე, უკაცრავად ნადირაძე 1994 წელს სოსოქოიევას მკვლელობისთვის მსჯავრდებული, ასლან ბეჟანიძე 2004-ში დავით ოთხმეზურის მკვლელობისთვის მსჯავრდებული, რამაზ დევაძე 2014 წელს პოლიციელ თარაშ მუკმანიანის მკვლელობისთვის მსჯავრდებული. სიაში ასევე 2009 წლებში ძებნილი და იმ დროიდან ძებნილი გელა გოგოლაძე, რომელსაც 140,000 ლარის ოდენობის საბიუჯეტო თანხების მითვისების ბრალდება აქვს. ჰქონდა. დანარჩენი გვარები ჩვენ არ ვიცით ჯერ. სია დახურულია, თუმცა არა ბოლომდე დაცული. საქმე რთულადაა მმართველი გუნდისთვის და განსაკუთრებით იმიტომ, რომ აი ამ სიის ოჯახების, დაზარალებულ ოჯახთა უმრავლესობა არის სწორედ ქართული ოცნების მომხრეთა ნაწილი. მოდით ჩვენ პირველ რიგში მოვისმინოთ მათი რეაქციები, ისინი სხვადასხვა დროს, სხვადასხვა გადაწყვეტილებებს გულხურვალეთ უჭერდნენ ხარს ქართული ოცნების და მათ შორის იყო სალომე ზურაბიშვილის პრეზიდენტობა. ძალიან გაკვირვებული ვარ ამ შეწყალებებით. რატომღაც მაინც მრჩება საბეშტილება, რომ საერთოდ არ იყო საქმეებში ჩახედული და ასე მოხდა ხელის მოწერა ამ საქმეებზე, იმიტომ რომ ჩემთვის არა მხოლოდ პრეზიდენტისგან, არამედ დედისგან და ქალისგან არის წარმოუდგენელი ესეთი სასტიკი მკვლელობის შეწყალება. ვიღაცამ ხო იცოდა რა საქმეებზეც იყო საკმაოდ გახმაურებულ საქმეებზე ლაპარაკი და ვიღაცამ იცოდა რომ ეს ძირს მოუთხრიდა საზოგადოებაში სალომე ზურაბიშვილს. მორატორიუმი გამოაცხადა, ალბათ აცნობიერებს თავის შეცდომას, თუმცა ამ საქმეებს რაღა ეშველება. რა თქმა უნდა, კატეგორიულად მიუღებელი და ძალიან ძიმე და თვალისწინებელი გაუაზრებელი ამრავი ეპითეტი შეიძლება მოიძებნოს. მოგებების შესამკობად ძიმეა ტრაგიკული პერიოდი ჩათვალეთ კიდევ უფრო გაცუცდა ჩვენს მეხსიერებაში და თითქოს და შეხორცებული ჭრილობა ესე გავიხსნა. ხალბატონი სალომე არის უვარგისი ადამიანი, მეთქი ვთქვი, მეტი არაფერს არ ვიტყვი საერთოდ ამ თემაზე. შეიწყალა მკვლელი 4 წელიწადში და მე რა უნდა დავინახო ეს პოლიციის მკვლელი როგორ არის ქუჩაში და სხვა ვიცი რიგი დგება. მინდა გავიგო რატო გამოუშვეს, რატოა თავისუფალი ამდენი ადამიანების მკვლელები, ამდენი გამწარებული ოჯახების, რომ ეს არის კრიმინალების და კრიმინალური მთავრობის დასმული, მათი დასმული ზუსტად საქართველოს პრეზიდენტი. უმრავლესობამ დღეს ისიც კი დაუშვა, რომ პრეზიდენტს გაუჩალიჩეს, ეს თქვა ოცნების საპარლამენტო შემადგენლობის წევრმა ვანო ზარდიაშვილმა. თუმცა ამ შემთხვევაში სალომე ზურაბიშვილი ვალდებულია თქვას, ვინ იყო პირი, ვინც მას 34 კაციან სიაზე ხელმოწერა დაასმევინა. ამ მომენტის განცხადებებიდან ჩანს, რომ პრეზიდენტი დამატებით განმარტებებს არ აპირებს. მან საკუთარ ბრიფინგზე გამორიცხა, რომ ეს პირი მისი საპარლამენტო მდივანი დიმიტრი გაბუნია. ზურაბიშვილი პასუხისმგებლობას თვითონ იღებს, რაც დღის წესრიგიდან ბუნებრივია არ ხსნის კითხვას, როგორ მოხვდა შესაწყალებელ სიაში ეს ხალხი. გამომდინარე ამ ვითარებიდან, რაც შედგა, მე ვაცხადებ ჩემთვის, როგორც პრეზიდენტი და ეს არის ჩემი სრული უფლება, მორატორიუმის შეწყალებაზე. მე ვნახოთ, როგორ იქნება წესები შემოსავდება და ამ ჩემ დროს, ამ შემდეგი პრეზიდენტის დროს, როგორ იქნება შეწყალება. ასევე მინდა ვთქვა, რომ იყო ძალიან ბევრი სპეკულაცია სხვადასხვა ადამიანების ჩარევაზე ამ გადაწყვეტილებებში. მათ შორის ჩემი საპარლამენტო დივანი, რომელიც აქვს კომპეტენციით და არანაირად არ იყო ამ პროცესში ჩართული. მისგან არ მინერი არც შევარ ამენაერი, არც თვითონ არავის არ უკითხია მისთვის, რას ფიქრობდა რომელიმე ამ გადაწყვეტილებაზე და შემდგომ სხვანაირად ყოფილიყო მიღებული, ასევე ყოფილიყო კიდევ ერთხელ მე მივიღე გადაწყვეტილება, მე ვარ პასუხისმგებელი და არ მწევია, რომ ვინმე სხვაზე გადავიტანო ეს პასუხისმგებლობა.
სექტემბრის დასაწყისში სალომე ზურაბიშვილმა ინტერვიუ მისცა ფრანგულ გამოცემა ფიგაროს. იქ მან დაადასტურა, რომ ივანიშვილს ადრე ოლიგარქად იხსენიებდა და მიუხედავად ოცნების ლიდერის მიმართ გამოხატული ზოგადად დადებითი კონტექსტისა, თქვა ისიც, რომ ხელისუფლების ცვლილება ივანიშვილმა ნამდვილად იმიტომ მოახერხა, რომ ფული ჰქონდა. ეს ინტერვიუ მაშინ ოცნებას ვიცით, რომ არ მოეწონა. საინტერესოა, რას უპასუხებს ის დღეს საკუთარ ამომრჩეველს, რომელსაც გასული წლის შემოდგომაზე ხმა სწორედ სალომე ზურაბიშვილისთვის მიაცემინა. შემოიფარგლება თუ არა გმობა მხოლოდ იმ კომენტარებით, რაც კრიტიკულ კონტექსტში ამ სკანდალური შეწყალებების ირგვლივ კეთდება. თვალი გადავავლოთ, როგორი იყო დღის ბოლო კომენტარები ხელისუფლების მხრიდან. შეწყალება არის პრეზიდენტის დისკრეცია, თუმცა ჩემთვის აბსოლუტურად მიუღებელია პოლიციელის მკვლელის და საერთოდ მკვლელის მძიმე დანაშაულში ჩადენილი პირების ასე მსგავსი შეწყალება. რა თქმა უნდა, აქ საჭიროა საკანონმდებლო ცვლილებებით, რაც დასტურდება იმ ნაბიჯით, რომელიც ქალბატონმა პრეზიდენტმა გადადგა, გამოაცხადა მორატორიუმი, ეს უნდა იყოს საერთო მსჯელობა პარლამენტთან ერთად და რა თქმა უნდა, რაღაც ფილტრები უნდა გაჩნდეს. თავარია, რომ პროცესი შეწყალების პროცედურების რეფორმირებისა, რომლისთვისაც კიდევ ერთხელ მზაობა გამოთქვა და საქართველოს პრეზიდენტმა არ იყოს დროში გაწერილი პროცესი, იუსტიციის სამინისტრო მზად არის პარლამენტთან ერთად ჩაერთოს ამ პროცესში, რადგანაც ძალიან ბევრი ინფორმაცია და კომპეტენციები იმასთან დაკავშირებით, თუ როგორი უნდა იყოს სამართლიანი შეწყალების სისტემა, ინახება სწორედ პენიტენციურ სისტემაში და იმ პროფესიონალებში, ვინც ამ სისტემას ემსახურებიან. მთელ საზოგადოებაში ცალკე კონსენსუსი არის უკვე ამ თემასთან დაკავშირებით, რომ ყველას გვინდა, რომ შეწყალების პროცედურა იყოს გამჭვირვალე, იყოს სამართლიანი, გასაგები ყველასთვის და ისეთი სახით წარმართული, რომელიც ეს ხელმოქმედების აქტი არ იწვევდეს საზოგადოების კითხვას. მიუღებელია ჩემთვის გადაწყვეტილებები, რომელიც იქნა ბოლოს გაკეთებული შეწყალებებთან დაკავშირებით და საზოგადოების აღშფოთება, შეშფოთებას, რა თქმა უნდა, აქვს საფუძველი. რამდენიმე წუთში პოლიტიკური სპექტრი პოლიტმეტრში ჩვენ პირველი სტუმარი ბადრი ჯაფარიძე საზოგადოებრივი მოძრაობა ლელოს დამფუძნებელი დღეს მათ 12 ლიდერი წარადგინეს. კითხვა მათთან ბევრია, ვინაიდან რამდენიმე ადამიანის გარდა საზოგადოება გუნდის წევრებს პრაქტიკულად არ იცნობს პოლიტიკურ მოსაზრებებს, პლატფორმებს, გემოვნებას და ორიენტაციას. აი ამ მიმართულებით მათ ჯერ კიდევ ბევრი აქვს სასაუბრო, ვინაიდან გუნდში არ არის არც ერთი პოლიტიკური გამოცდილების მქონე პირი. ვნახავთ, რას გვეტყვის დღეს საერთოდ ინტერვიუში ბადრი ჯაფარიძე, ასევე პოლიტმეტრში ელენე ხოშტარია, ევროპული საქართველო, ზვიად ძიძიგური, პარლამენტის ვიცე-სპიკერი, ქართული ოცნების პოზიციით სწორედ დიდწილად სალომე ზურაბიშვილთან დაკავშირებით, ასე რომ დარჩით 2 საათის განმავლობაში ჩვენთან ერთად საინტერესო ინტერვიუები გელით. ერთი წელი გულმხურვალე მხარდაჭერიდან პრეზიდენტი დაგმეს. კატეგორია მიუღებელია ეს ყველაფერი. ჩემთვისაც მიუღებელია. არანაირად არ არის მისაღები. როგორია ქართული ოცნების პოზიცია? ზურაბიშვილის შეცდომებს ის მხოლოდ გმობს თუ პასუხისმგებლობასაც იღებს? ქალბატონი სალომე შოხალს ძალიან ღირსეული კანდიდატი. პრეზიდენტი უნდა იყოს ხალხთან, მაგრამ მაინც ზევით უნდა იყოს. დარჩება თუ არა პრეზიდენტი ზევით? დღევანდელი განცხადებებით გიორგი გახარიას დაცვის რეჟიმში იმყოფ ოცნებას ამ ახალი ტვირთის ზიდვის რესურსი არ აქვს. მაშინ, როდესაც პოლიტიკაში ახალი ძალა ჩნდება, როდესაც არსებული ოპოზიცია ფიქრობს, როგორ დაალაგდეს 20-20-ისთვის, როცა მოქალაქეები გამოკითხვებში ყველაზე ხშირად უჩივიან სიღარიბეს. ქართულ ოცნებას ემატება დილემა, უკონტროლო პრეზიდენტი. პოლიტიკური ველი პოლიტმეტრში დღეს. პოლიტმეტრში ბადრი ჯაფარიძე საზოგადოებრივი მოძრაობა ლელოს დამფუძნებელი. სამშვიდობისა ბატონო ბადრი, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. პირველი გამოხმაურებები დღეს თქვენ 12 თქვენი ლიდერი წარადგინეთ, კმაყოფილი ხართ თუ არა და ფიქრობთ რომ საზოგადოებას მოეწონა აი პირველი ეგრეთ წოდებული ფიდბექით თქვენი შემადგენლობა. რა გაიგეთ? მინდა გითხრათ რომ ის ადამიანები რომელსაც ჩვენ წარვადგენთ დღეს არიან ძალიან გამორჩეული პიროვნული და პროფესიული თვისებების მატარებლები. ჩვენ იმედი გვაქვს რომ საზოგადოება
კარგად გაიცნობს მათ საქმიანობას, მათ შეხედულებებს, აქედან გამომდინარე მაქვს პოზიტიური მოლოდინი. აი თქვენ ამბობთ რომ გამორჩეულები, თუმცა ჩვენ რამდენიმეს გარდა ჟურნალისტებმაც კი არ ვიცით არაფერი მათი გამორჩეულობის შესახებ. აი როგორ ფიქრობთ, ერთი წელი არის თუ არა საკმარისი იმისთვის რომ თქვენ დაარწმუნოთ საზოგადოებას, რომ სწორედ ეს არის ის ხალხი, ვისაც უნდა გაყვეს. ძალიან რთულია, ბუნებრივია დამკვიდრება ყველა სივრცეში, ბიზნესში, მოგეხსენებათ და შესაძლოა უფრო რთული პოლიტიკაშიც. ფიქრობთ რომ სტარტი კარგი გაქვთ? მე ვფიქრობ, რომ სტარტი არის უფრო უკეთესი ვიდრე მეგონა, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ, რომ საზოგადოებაში მოლოდინი არის ძალიან დიდი, მოლოდინი და ამავდროულად საჭიროებაც არის მომწიფებული იმისათვის, რომ ახალი მოთამაშეები გაჩნდნენ, იმისათვის, რომ ის ადამიანები, რომლებიც არ იყვნენ საჯარო ცნობილი, ის ადამიანები გამოვიდნენ პოლიტიკურ ველში, შემოვიდნენ და მათი ცოდნა, მათი ხედვა ადამიანებს გააცნონ, საზოგადოებას ამორჩეულს გააცნონ და შეძლონ თავიანთი რესურსის გამოყენება სრულად. ბატონო ბადრი, მოგიწევთ თუ არა რომ მათი გაჯერება ძველი სხვადასხვა ტიპის შემადგენლობით, სხვადასხვა პარტიებიდან, სხვადასხვაიდან ან ვთქვათ შესაძლოა უპარტიოებით, მაგრამ ცნობილი საზოგადო მოღვაწეებით, ასე ვთქვათ, რომლებიც იყვნენ ხშირად თქვენ სხვადასხვა პროექტში, TBC-ის პროექტებს გულისხმობ ჩართული. ანუ ეს რა ტიპის გათვლაა? სტარტი ახლებით თუ სტარტი სრულფასოვნად და გაგრძელებად სრულფასოვნად ახლებით? აი რა ტიპის პოლიტიკა გაქვთ? მიდგომა არ ძალიან მარტივი. ჩვენ გვინდა არაწარუმატებელი ადამიანების გამოყენება და უმეტესობა სამწუხაროდ პოლიტიკური გამოცდილების მქონე ადამიანები არიან წარუმატებელი გამოცდილების მქონე საქართველოში. აქედან გამომდინარე ჩვენ გვინდა გამოვიყენოთ იმ ადამიანების რესურსი, რომლებმაც მართალია დღემდე პოლიტიკაში თავის წარმოჩენა არ მოინდომეს, მაგრამ მათ აქვთ ძალიან დიდი ცოდნა დაგროვებული თავიანთ სფეროებში და ამ ცოდნის საფუძველზე ჩვენ შევძლოთ, რომ შევქმნათ ნდობა მათ მიმართ ამორჩევლის მხრიდან. მაგრამ პოლიტიკას ჭირდება კიდევ ცალკე გამოცდილება. ალბათ დამეთანხმებით. ანა ნაცრუშვილი, კახა კოჟორიძე, ვისაც პოლიტიკური გამოცდილება არ აქვს, მაგრამ სულ მცირე კომენტირებდა პოლიტიკურ პროცესებს სხვადასხვა, ვთქვათ, რაკურსით. დანარჩენები სხვადასხვა შესაძლოა სფეროში წარმატებული ადამიანები რამდენად ყავთ გატესტილი საიმისოთ, რომ მათ პოლიტიკაში რაღაცა პლუსი ჩაგიწერონ როგორც გუნდს წინასწარ. ჩვენ გვაქვს ერთი წელი ჯერ კიდევ არჩევნებამდე უნდა გითხრათ, ეს რა თქმა უნდა ეხლა საზოგადო მოძრაობა იზრდება, ახალი წევრები ემატებიან, შემდგომ ოქტომბერში ჩვენ გეგმავთ უკვე პოლიტიკურ პარტიის დაფუძნებას, შესაბამისად ნაწილი ადამიანების დღეს მე ინტერვიუშიც აღნიშნა, რომ ეს პოლიტიკური პარტია იქნება რა თქმა უნდა წიაღიდან აღმოცენებული საზოგადოებრივი მოძრაობის, თუმცა მას შეიძლება დაემატონ კიდევ ის ადამიანები, რომლებიც არ არიან დღეს საზოგადოებრივ მოძრაობაში, ისევე როგორც ყველა წევრი საზოგადოებრივ მოძრაობის არ გადავა პოლიტიკურ პარტიაში, მაგრამ საზოგადოდ მინდა გითხრათ, რომ ბოლო წლების დამოკიდების საქართველოს ისტორიას თუ გადავხედავთ, სამწუხაროდ უმეტესობა პოლიტიკურმა ელიტამ თავისი რესურსი ამოწურა ნდობის თვალსაზრისით მოსახლეობის ამ თქვენ ვერაფერს რომ სუნთლიანად ამოწოლოთ, ასეთი დიდი ამბიცია და რეალისტურია ეს. მე ვფიქრობ, ეს არის აბსოლუტურად რეალისტური, იქიდან გამომდინარე, რომ უმეტესობა დაკარგა ზოგადად უნდობლობა არის დღევანდელი მოქმედი პოლიტიკოსების მიმართ საზოგადოების მხრიდან და აქედან გამომდინარე, ჩვენ გვინდა მათ შევთავაზოთ სრულიად სხვა ალტერნატივა. ეს ვფიქრობ, რომ თქვენს მიმართ უკვე როგორც რესურსი ნდობა არსებობს. გაზომილი გაქვთ. ჩვენ შეგვიძლია უთხრათ საზოგადოებას მთელი პასუხისმგებლობით, რომ ჩვენს უკან არის ჩვენს მიერ განხორციელებული საქმეები და წარმატებული საქმეები. და ეს არის ჩვენი ყველაზე დიდი აქტივი. ის საქმეები, რომელიც ჩვენ დღემდე გავუკეთებია და იმ ადამიანებსაც, რომელსაც ჩვენ შევთავაზებთ და რომლებიც თვითონ სთავაზობენ საზოგადოებას, თავიანთ სამსახურს. ამ ადამიანების უკანაც არის დიდი აქტივი, მათი ცოდნა, მათი გამოცდილება. აი, საზოგადოება ერთხელ უკვე ნდუ ბიზნესმენს. და დღეს აი ბოლო კვლევების შედეგები ამბობს, რომ ქვეყანა არ ვითარდება სწორად და საზოგადოებას არ გაუმართლა, როდესაც ეს არჩევანი გააკეთა. ასეთ ჩანს კვლევებით. რატომ უნდა გენდოთ თქვენ? აი თუ შეგიძლიათ ამიხსნათ რა სხვაობა აბიძინა ივანიშვილს, მის მენტალიტეტს, მის თქვათ იმ მოცემულობას, რაც 2012-ში როგორც შეთავაზება ხალხს მიეწოდა და თქვენს შორის. მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ისტორიას, როდესაც ვიყავით ბიზნესში, უყურებთ როგორც ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობის ისტორიას, გავიარეთ ყველა ფაზა, ყველა გაჭირვება, რომელშიც იყო ჩვენი ქვეყანა
აქედან გამომდინარე, ჩვენ შევძელით ამ ძალიან რთულ გარემოში, ყველა იმ კრიზისის, ყველა იმ გაჭირვების და ყველა იმ საომარი კონფლიქტის ჩათვლით, ყველაფრის გავლა იმდაგვარად, რომ შევძელით აგვეშენებინა არა მხოლოდ საქართველოსთვის მნიშვნელოვანი ბიზნეს სტრუქტურები, არამედ საერთაშორისო ღირებულების კომპანიები, რომლითაც შეიძლება იამაყოს ნებისმიერმა კომპანიები იმაშულს წარმატებული და საკმაოდ მოგებია. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ სხვა ტიპის კომპანიები შევქმნით. სწორედ, აი განსხვავება დავანახეთ სხვა ტიპის კომპანიები შევქმნით. მაგალითად, აი რა მაგალითად ვფიქრობ, რომ საჯარო კომპანიები, რომელიც საჯარო კომპანიის შექმნა ეს გულისხმობს და ისეთ კომპანიის, რომელიც არის ლონდონის საფონდო ბირჟაზე და პრემიუმ სეგმენტში, ეს ისეთივე არის, როცა ქართული, როგორც მაგალითად ქართული ფეხბურთის გუნდი თამაშობდეს პრემიერ ლიგაში და თან არ მხოლოდ თამაშობდეს, არამედ პირველ ათეულში იყოს. ეს სხვა მოთხოვნების დაკმაყოფილებაა, გამჭვირვალეობის თვალსაზრისით, მართვის ხარისხის თვალსაზრისით. აქედან გამომდინარე, ეს სხვადასხვა ბიზნესებია ჩვენ რასაც ვლაპარაკობთ. არის როცა შენ აქტივს ადვილი იაფად ჩაიგდებ ხელში მე მას ზვიად გაყიდი ეს არის ერთი მიდგომა არის როცა შენ თქვნი ღირებულებას წლების განმავლობაში. ანუ თქვენ გინდა თქვათ რომ ის ნაკლებად ქმნიდა? ჩვენ ქმნიდით ღირებულებას წლების განმავლობაში 25 წლის განმავლობაში ამ ღირებულებას. აქედან გამომდინარე, როდესაც ამბობენ რომ დღეს ქვეყანა იმართება როგორც ბიზნესი, ქვეყანა არ იმართება დღეს როგორც ბიზნესი, იმიტომ რომ კარგი ბიზნესის მართვის სტრუქტურა არის ძალიან გამართული. კორპორატიული მართვის სტრუქტურა ყოველთვის გამორიცხავს ნებისმიერ ინტერესს და კონფლიქტს. კორპორატიული მართვის სტრუქტურაში არის პასუხისმგებლობები გადანაწილებული. იქ არის აბსოლუტურად განსაზღვრული ვისა მანდატი აქვს. მე ვფიქრობ, დღეს ქვეყანა არ იმართება როგორც ბიზნესი, როგორც კარგი ბიზნესი. მე იმას არ ვამბობ, რომ აუცილებლად ესე უნდა იმართებოდეს როგორც ბიზნესი ქვეყანა, მაგრამ როცა ამბობენ, რომ ქვეყანა იმართება როგორც ბიზნესი, მათ კარგად არიციან რა არის კარგი ბიზნესის მართვა, რას ნიშნავს გამართული ბიზნესი და რას ნიშნავს ქვეყნის. თქვენ ამბობთ, რომ ივანიშვილი პრაქტიკულად როგორც აქტივს ასე უყურებდა ამ ქვეყანას, შეიძლება ასე გადავაკონვერტიროთ თქვენი ნათქვამი და შემდეგ ამით თქვათ რაღაცა манипуლირებს როგორც მე ვფიქრობ, რომ ბიზნესის კეთება რუსეთში 90-იან წლების დასაწყისში იყო სხვა რამ ვიდრე საქართველოში ბიზნესის კეთება 90-იან წლებში და შემდგომში. ეს სხვადასხვა რამე არის. აბსოლუტურად ერთმანეთისგან განსხვავებული. ან თქვენ ამბობთ, რომ თქვენი წარმატების ფორმულა სხვაა. რეცეპტი სხვა აქვს და შესაბამისად შედეგი იქნება სხვა. მაგრამ აი ამ კონტექსტში თქვენ არასოდეს გითქვავთ პროცესშიც აუგი არც ივანიშვილზე როგორც ბიზნესმენზე, არც როგორც ხელისუფალზე ამ თემებს მამუკა ხაზარაძემ რამდენიმე სხვადასხვა ინტერვიუში უპასუხა, თუმცა თქვენი პოზიციაც მაინტერესებს, ვინაიდან დავიწყოთ მოდით აი რამდენიმე შეხვედრით, უბრალოდ რამდენიმე თემით, სკანდალური თემით, რაც მამუკა ხაზარაძემ სხვადასხვა ინტერვიუში ჩამოთვალა, ბოლოთი დავიწყოთ, ეს გახლავთ შეხვედრა ივანიშვილის სახლში, იქ მან თქვა, რომ თქვენც იყავით. ხო? აი საინტერესოა რა დეტალებს შევმატებთ თქვენ როგორც აი ამ სკანდალური შეხვედრის დამსწრე ამბავს, რომელიც ჩვენ ვიცით უკვე რომ მომხდარია, შემდგარია ივანიშვილის მხრიდანაც ვიცით, თქვენი მხრიდანაც ვიცით რომ კუთხეში ჯდა შოთაძე ეს ყველაზე მნიშვნელოვანი სიახლე იყო, რაც ბოლოს ინგა გრიგოლიასთან ინტერვიუში თქვა მამუკა ხაზარაძემ, თქვენც ხომ არ გაქვთ რა იმის მნიშვნელობის ფონი დეტალები, ყველაფერი ითქვა ამ შეხვედრას დაკავშირებით, მე მგონია რომ დამატება არც ღირს, რაიმე დეტალის ისეთის და არც არის, რომელიც იმსახურებდეს დამატებით ყურადღებას, ყველაფერი ითქვა, თვითონ მოხდა ივანიშვილის მხრიდან ამ შეხვედრაზე საუბარი მის მიერ იქნა ინიცირებული, შესაბამისად ჩვენ ჩავთვალეთ, რომ აუცილებელი იყო საზოგადოებას ცოდნოდა მთლიანი სურათი და მთლიანი შინაარსი. ფიქრობთ, რომ აღიარებთ, აცნობიერებთ, რომ ცოტა დაგაგვიანდათ ამის თქმა? მე ვფიქრობ, რომ არა, იმის გამო, რომ როგორც აღვნიშნეთ ადრე, ჩვენ დღეს უკვე აღარ წარმოვადგენთ არც ერთ ბიზნეს სტრუქტურას, ჩვენ ყველა ბიზნეს სტრუქტურიდან წამოვედით აღმასრულებელი პოზიციებიდან. დღეს ჩვენ შეგვიძლია თავისუფლად ვილაპარაკოთ იმ თემებზე, რომლებზეც ვერ საუბრობდით, როდესაც ვიყავით საჯარო კომპანიის წარმომადგენლები. აქედან გამომდინარე, უბრალოდ გარკვეული შეზღუდვები ჰქონდა, რომელიც არ გვაძლევდა საშუალებას გამოგვეტანა საჯაროდ ის ინფორმაცია, რომელსაც მაშინ ფლობდით. დღეს უკვე შეზღუდვა არ არის. შეგეკამათოთ ჩემი კითხვით, რატომ არ არის მოქალაქე ხაზარაძის და ჯაფარიძის ვალდებულება, რომ ასეთი ტიპის რაღაცა გარჩევის შესახებ საზოგადოებას უთხრას. თქვენ შესაძლოა უფრო დიდი მასშტაბის პასუხისმგებლობაც ჰქონდათ მაშინაც, ვიდრე მხოლოდ თქვენი კორპორაცია იყო და ეს დიდი პასუხისმგებლობა ვრცელდებოდა მთელს ქვეყანაზე. მე ვფიქრობ, იმ წუთას ჩვენ საუბრობდით სწორედ კორპორატიული ასე ვთქვათ, ინტერესებიდან გამომდინარე, რამდენადაც იყო შემოტევა სრულიად უსაფუძვლო და დაცებლური შემოტევა, მე ვიტყოდი
კორპორაციაზე, შესაბამისად იმ მომენტში ჩვენ საუბრობთ ამ კორპორაციაზე და მის ინტერესებზე. მაშინ პოლიტიკაში მოსვლას არც ფიქრობთ. მაშინ საერთოდ განსაზღვრული არ ჰქონდა პოლიტიკაში მოსვლა. შესაბამისად მაინც ფიქრობდით, რომ ხშირად ამბობენ ხოლმე სხვა სივრცეში, რომ ალაგებდნენ, კი ბატონო, აგვარებდნენ, საუბრობდნენ, ცდილობდნენ რომ გადაერჩინათ პროცესი, ამას შეიძლება ნეგატიური ეპითეტიც მოარგო და პოზიტიურიც, მაგრამ მაინც დღევანდელი გადასახედიდან ჯობდა თუ არა რომ ეს დროულად თქმულიყო რაღაცებს დააჩქარებდა თუ არა თქვენს შემთხვევაშიც და საზოგადოებრივად ამ ქვეყნის შემთხვევაში. მე ვფიქრობ რომ არა, მე ვფიქრობ არ დაგვიგვიანები არაფერი, ამით საზოგადოებას არანაირი ზიანი არ მიადგა იმით რომ იმ მომენტში არ მოხდა ამ საჯაროდ გამოტანა ამ განხილვის. შემდგომ ბიზნა ივანიშვილის ხრიდან იქნა ეს თემა წამოწეული და საჯაროდ გამოტანილი, აქედან გამომდინარე ჩვენ უკვე თავისუფლად შეგვიძლია ამ შეხვედრის შესახებ ვისაუბროთ და ამიტომაც ვისაუბროთ. აი პროკურორი შოთაძე სხვა შორის მას არ გაუკეთებია უარყოფა. არ უარუყია რომ იქ იყო, ხო? თუ ჭორს უწოდებს თქვენს ნარატივს, თქვენს მონათხრობს ხელისუფლების უმრავლესობა, ხო, წარმომადგენელთა რომ ისინი საუბრობენ, მაგრამ ამას ჭირდება დასტური, თქვათ იქ-თითის ანაბეჭდებიდან დაწყებული სკანდალური წერილით გაგრძელებული, თქვათ და აი ამ შეხვედრით დასრულებული, ისინი მხოლოდ ჭორაობენ, ხო? აი რა ტიპის დასტურები შეიძლება მოხობოდეს აი ამ შეხვედრას თქვენი მხრიდან? გარდა იმისა, რომ ჯაფარიძე და მამუკა ხაზარაძე არწმუნებენ საზოგადოებას, რომ ეს ასე იყო. ჩვენ ჩვენი ძირითადი დამახასიათებელი ის, რომ ჩვენ არასდროს არ ვატყუებდით და არც მოვატყუებთ არასოდეს ჩვენს საზოგადოებას და ეს შემიძლია ამის პირობა დავდოთ. მათ სინდისზე იყოს, ვინც ამბობს, რომ ეს ჭორაობა. მე შემიძლია გითხრათ, იმიტომ რომ სხვა რა პასუხი შეიძლება ელოდე, რა თქმა უნდა, თვითონ მეგრძნობენ უხერხულობას, რომ ესეთი ფაქტებს ჰქონდა ადგილი, შესაბამისად მათ უნდა უწოდოთ მას ამ ფაქტებს ჭორაობა. თუმცა ის რომ ეს სინამდვილე ამას ვერსად ვერ გაიქცა ვერავინ. აი, ბადრი, წერილის შემთხვევაში თქვენ გქონდათ ძალიან ისეთი არც თუ ისე მყარი თავის პირველი ერთი შეხედვით, მაგრამ მაინც რაღაცა ტიპის დასტური თქვენ თქვით, რომ გააგზავნით და გააგზავნეთ ინგლისში, ხომ? ბრიტანეთში რომ ჩამოვა იქიდან ავთენტური დოკუმენტი, რომელზეც არის ათეულობით ანაბეჭდი და ამ შემდეგ სხვა შორის დიდი მოლოდინია. ჩვენ კიდევ სუბიექტური მოლოდინი გვაქვს აი ამ წერილის ანაბეჭდებთან დაკავშირებით, ვინაიდან იქ მოხსენიებულია TV Pirveli, რომლის იმედის ტრენდზე დაჯენასაც თქვენ ჩვენი ტელევიზიის მეპატრონის ოჯახის გავლით გთხოვდათ ივანიშვილი, ხო? ასეთი, ამიტომ ჩვენ განსაკუთრებული ინტერესი გვაქვს კიდევ აი ამ თემის, მაგრამ აი ამას დაუბრუნდებით ჩვენ. აი ამ შეხვედრას რაიმე დამადასტურებელი ხომ არ აქვს? ეს მინდა მაინც გავარკვია თქვენთან. ხომ არ შეიძლება სადმე იყოს რაიმე ტიპის ჩანაწერი, ან ვინმე მოწმე იყოს, რომელიც გამოვიდა იტყვის, რომ ეს ასე ნამდვილად იყო? ჩანაწერი ამას დაკავშირებით არ არსებობს. იქ მონაწილეობდნენ ადამიანები. ეს დანარჩენ მათზე მიმინდია, რამდენად შეძლებენ ამ შეხვედრაზე საუბარს, რამდენად გაბედავენ. მე ვფიქრობ, რომ ამ შეხვედრასთან დაკავშირებით ყველაფერი ითქვა, დამატებით დეტალი არც შემიძლია დავამატო და აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, თავისთავად უკვე მოვყევით. რაც შეეხება თვითონ წერილთან დაკავშირებით თქვენ. წერილი არის ჩემი აზრით ამ ეს თემაც შემთხვევით ამოწურულია ამ თვალსაზრისით. კი, მაგრამ საზოგადოებას ჭირდება დარწმუნება. მათ შორის ოცნების მომხრე თქვენ ხომ გნებავთ რომ მათ თქვენ ხმა რა თქმა უნდა, მე მინდა ვისაც გულწრფელად აინტერესებს და მართლაც რაიმე კითხვა აქვს ამას დაკავშირებით, უბრალოდ შევთავაზო რომ გაეცნოს შინაარს ამ წერილის და შემდგომ ნახოს რა მოხდა ამ წერილის გამოგზავნიდან ძალიან მოკლე ხანში, ხო? ის ყველა მუქარა, რომელიც იყო გამოთქმული ძირითადად ესახებოდა ჩვენ დისკრედიტაციას საქართველოში და საქართველოს ფარგლებს გარეთ და ინვესტორების თვალში ჩვენი რეპუტაციის შელახვას, დაიწყო წერილის მიღებიდან 2 თუ 3 კვირის შემდეგ. აქედან გამომდინარე, პირდაპირ დასტურდება ის შინაარსი, რომელიც წერილში არის, დასტურდება შემდგომი ქმედებებით. რაც შეეხება TV Pirvels, თქვენ თვითონაც შეგიძლიათ დაადასტუროთ, რომ სხვადასხვა გზით მაინც არის ცდილობა, რომ ზეგავლენა მოხდეს TV Pirvels, მათ შორის ბატონი წერეთლის პირდა ბატონი ავთანდი წერეთლის. აღარ სხვადასხვა გზით. აქ ძალიან ბევრი საძებნიც არ არის. რაც შეეხება იქ იყო კიდევ ამაზე ხუმრობდნენ, რომ არტარია რაშუაში. მეც დავინტერესდი, როდესაც ეს წერილი მივიღეთ, დავინტერესდი არტარია საერთოდ რაშუაში იყო კულტურის არხი. და მე ვიკითხე იმ ადამიანებთან, რომლებიც ამ პროგრამირებას ადგენენ არტარიაში და აღმოჩნდა, რომ იქ რამდენიმე ოპოზიციურად განწყობილი თურმე ლიტერატორი გამოდიოდა. და ეს იყო ეთქვა გამაღიზიანებელი ფაქტი.
იქ მე მგონი იქ იყო ლაშა ბუღაძეს მე ვიკითხე ლაშა ბუღაძე იქ რატი ამაღლებაც შენად გამოდის ხვებიც მე არ ვადევნებდი ესე დეტალურად ამ გადაცემებს თვალს მაგრამ შემდგომ მივხვდი რომ ეს იყო ალბათ ძირითადი გამაპირობებელი არტერიას მოქცევის ამ სამ საკითხში რომელიც იყო გამოყოფილი დანარჩენი ახლა თვითონ ვისი თითის ანაბეჭდები აღმოჩნდება ამ წერილზე ეს არ არის კრიტიკული არის ის რომ ეს წერილი არსებობს ის ყველა მუქარა განხორციელდა ახლა მოგეხსენებათ რომ მიუხედავად იმისა რომ შეიძლება გქონდეს დაქტილოსკოპიური ანალიზი შემდგომ ჭირდება ამას მონაცემთა ბაზასთან შედარება ეს მონაცემთა ბაზა არის საქართველოს სამართალდამცავი ორგანოების ხელში შესაბამისად თქვენ წარმოგიდგენთ რომ ამის დადგენა ესე მარტივი არ იქნება მაგრამ მონაცემები მოპოვებულია ეხლა მიმდინარეობს ეს შენახულია მიმდინარეობს ლინგვისტური ანალიზი მაგრამ ჩემთვის ეს ყველაფერი არის მეორე ხარისხოვანი პირველ ხარისხოვანი არის თვითონ შინაარსი და ის ქმედებები რომელიც მოყვა ამ წერილს და ქმედებები თქვენთვის ცნობილია ერთი წლის განმავლობაში ჩვენ პრაქტიკულად არ დარჩენილა არც ერთი სახელმწიფო ორგანო ისეთი რომელსაც მეტნაკლებად შეიძლება და შეხება ქონოდა ჩვენ საქმიანობასთან რომ მათი მხრიდან ჩვენზე ზეწოლა არ განხორციელებული იყო. აქედან გამომდინარე ყველაფერი დადასტურებულია ჩემთვის და ყველა დაინტერესებული ადამიანისთვის. რომ თქვენ მათ ამ დრომდე არ აძლევთ ავთენტურ წერილს, სადაც თვითონაც ნახავენ. გვაქვს გარკვეული სიფრთხილე დედანის გადაცემასთან დაკავშირებით. გადაცემთ ავტოკრატმა თქვა რომ თითქოს და კი. დედანთან დაკავშირებით გადაწყვეტილება მისაღებია, იმიტომ რომ ეს ერთადერთი ისეთი დოკუმენტია, რომელიც ან დაკარგვის, ან ამე ზიანის თუ რამე ზიანი მიიღო, მან შეიძლება ჩვენ ეს დოკუმენტი დავკარგოთ. აქედან გამომდინარე, სიფრთხილეს როგორც იტყვიან, თავი არ სდგება. აი, თქვენ ცოტა ხნის წინ თქვით ერთ-ერთ ინტერვიუში, რომ საერთოდ შუამავალი ამ წერილის მომტანი, ხო? მარც არის საძებნელი. რაღაც ასეთი თქვით. არა, მე თქვი ესეთ რამ, რომ შუამავალი ამ წერილს არ ქონია, იმიტომ რომ ადრესატები ვიყავით მე და მამუკა. ჩვენ მივიღეთ ეს წერილი. აი შეიძლება გადავამოწმო ასეთი საკითხი თქვენთან, თუ კი გექნებათ ამაზე დასტურის სურვილი, ეს ვინც წერილი მიიღო პირდაპირ ხართ თქვენ ამ თემაზე იყო საუბარი, ანუ თქვენ ხართ პრაქტიკულად შუამავალი, ოღონდ ადრესატიც თქვენ მიიღეთ ეს წერილი პირადად. მე და მამუკა ვიყავით ადრესატები ამ წერილის და ჩვენ ეს წერილი მივიღეთ პირდაპირ. თქვენ მომტანი წერილის თქვენ იყავით, ანუ ეს დასტური ჩვენ მივიღეთ ეს წერილი. ანუ არ მეუბნებით როგორ მიიღეთ. აი, რატომ არ ამბობთ როგორ მიიღეთ წერილი? შეიძლება მე ყველაფერი ჩემთვის თვითონ დეტალია, მაგრამ მნიშვნელოვანი დეტალი შესაძლოა არ მნიშვნელოვანი დეტალი როგორც თქვენ შეიძლება ჩვენ გვეჩვენება რომ მნიშვნელოვანია, მაგრამ საინტერესოა ჩემთვის როგორც ჟურნალისტისთვის. ვინ მოიტანა წერილი? მნიშვნელოვანი არ არის ეს დეტალი, იქიდან გამომდინარე რომ მნიშვნელოვანი არის თვითონ წერილის არსებობა, მნიშვნელოვანი არის მისი შინაარსი, მნიშვნელოვანი არის წერილის მიღების შემდეგ განხორციელებული ქმედებები ჩვენს მიმართ. აი ეს არის თუმცა რომ არ უარყოფთ როგორი აღით მოვიდა, როგორი აღით გამტარი, ამას არ უარყოფთ და შესაბამისად შეიძლება ვიფიქროთ. ადრესატი. თუმცა არა, ეს იყო თავის დროზე ნათქვამი, რომ წერილს ხავს ვიღაც მომტანი. იმიტომ ველოდებოდნენ, რომ ეს მომტანი აქვს შუამავალი, ესე თემა ჩვენ მე და მამუკა ვიყავით ამ წერილის ადრესატები. აი საიდან წამოვიდა იცით ეს ინფორმაცია, რომ თქვენ და გახარია ხართ მეზობლები და ასე ვთქვათ ერთ კორპუსში ცხოვრობთ და შესაძლოა სწორედ თქვენ იყავით ის, ვინც მან ეს წერილი გადაუხსნა. ვახტანგ წერითელი ჩემი მეზობელია. მით უმეტეს. შესაძლოა მის სახსაც თქვენ მის სახსაც შესაძლოა აუარა გვერდით, როდესაც ვიღაცა თქვენთან წერილი მოხდა პირადად. ძალიან ბევრი მეზობელი ვყავს მე და გითხრათ, აქედან გამომდინარე დასკვნების გაკეთებისგან თავს. ანუ გამოდის რომ პირადად მეზობლობიდან გამომდინარე. კი ბატონო, და შუამავალი კი არ ყოფილა, ესე იგი გამოდის რომ თქვენ პირადად მოგივიდა წერილი, მაინც ასე გამოდის. პირადად მოგვიდა ჩვენ წერილი, მივიღეთ იმ არხისგან, რაზეც იყო საუბარი, იმ არხის გავლით. ეხლა მთავარი არის მე მინდა რომ თქვენი ყურადღება მაინც მივაპყრო იმას, რომ შინაარსი არის მთავარი და შემდგომი ქმედებები და მე ვფიქრობ, რომ აქ დავასრულოთ წერილზე საუბარი და უფრო პოზიტიურ თემებზე ვისაუბროთ. ჯერ დავჭირდება ბევრი ამბის გარკვევა, ვიდრე პოზიტიურ თემებზე გადავალთ, ვინაიდან თქვენ ბევრი რამ გაქვთ საპასუხო, მათ შორის პოლიტიკური განწყობების შესახებ და პოლიტიკური პლატფორმის შესახებ, რომლიდანაც თქვენ საზოგადოებას ესაუბრებით. თქვენი პირველი 12-ეული, რომელიც წარმოადგენთ, როგორც უკვე ვთქვით და თქვენც იცით, არ არის პოლიტიკური გამოცდილების მქონე, საზოგადოება მათ არ იცნობს, რა გემოვნება აქვთ პოლიტიკური, თუნდაც ამ თვალსაზრისით
რომელ იდეოლოგიას მიეკუთვნებიან, მემარცხენეები ხართ, მემარჯვენეები ხართ, სავარაუდოდ უფრო მეტად ცენტრისტები ხართ, როგორი ქვეყნის მოწყობის მომხრენი ხართ, თუ კი მოხვალთ თქვათ რაღაცა ისეთი შემადგენლობით, ვისაც ექნება გავლენის მოხდენის საშუალება პროცესებზე და ამიტომ მაინტერესებს მოგვიყვეთ აი იდეოლოგიური პლატფორმის შესახებ. რომ არ გავიგე, რომ თქვენ ხართ თავის დროზე გაბრაზებული ბიზნესმენები, კიდევ ერთი, რომლებიც გაგაბრაზეს ხელისუფლების წარმომადგენლებმა და ეს გადაგეზარდათ რაღაცა სხვა პროექტის, ამ შემთხვევაში ლელოს შექმნის სურვილში, მაგრამ მოდით იდეოლოგიაზე გვესაუბროთ ცოტა. იცით რა, მე ვიტყოდი სხვაგვარად. ჩვენ როგორც გაბრაზებული ბიზნესმენები არ შემოსულვართ პოლიტიკაში. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ როგორც ჩანს, ის რასაც ვაკეთებდით, დღემდე არ იყო საკმარისი, რამდენადაც ჩვენ მიგვაჩნდა, რომ იმ სფეროში, სადაც მოვაწეობდით, ჩვენი შედეგებით და ჩვენი წარმატებებით ქვეყანას ვეხმარებოდით, ჩვენ ესე მიგვაჩნდა, მაგრამ როგორც კი რომ გაგაბრაზეს ბატონო ბადრი. აი რომ არ გააბრაზებინეთ, თქვენ პოლიტიკაში არ წახდებოდეთ, ხომ ეს ფაქტია. არა, უნდა გითხრათ, რომ გაბრაზება, მე ვიტყოდი, რომ გაბრაზება თავისთავად უფრო მდგომარეობით არის, ვიდრე კონკრეტულად ჩვენზე შემოტევით, თავისთავად იმ გარემოთი, რომელიც ქვეყანაში შეიქმნა. გასაგებია, კი ბატონო, მაგრამ თქვენ შეგექმნათ მოცემულობა, რამაც გიბიძგათ პოლიტიკისკენ, რომ შეიძლება რომ ყოფილიყო და ანაკლის სპორტის მშენებლობის შუა გულში ახლა პრობლემა არ იქნებოდა. არა, ქვეყანა რო ყვაოდეს, რა თქმა უნდა, ჩვენ ჩავთვლით, რომ ჩვენ ჯობია გავგვეგრძელებინა ჩვენი საქმე, მაგრამ ქვეყანა არის უკიდურესად მძიმე მდგომარეობაში. ამან გვაიძულა ჩვენ რომ მიგვეღო ეს გადაწყვეტილება და გამოსულიყავთ კომფორტის ზონიდან და ჩვენი თავი თლიანად მიგვეძღვნა ამ საქმისათვის. ეს არის ჩვენი შედიხართ პოლიტიკაში. აი ბევრი ტიპის გასაგებია ამ თემაზე არ ვსვავ კითხვას, იმიტომ რომ მე პირადად ეჭვი არ მეპარება, რომ თქვენ დასავლური ორიენტაციის მომხრე პლატფორმა გაქვთ და იქ არ იქნება კითხვის ნიშნები, შემთხვევით ხომ არ არის სასურველის პოლიტიკა, რომ არ გაბრაზდეს ჩრდილოელი მეზობელი და ასე შემდეგ, ასწორი ვარ. ამიტომ გავიარო ეს საკითხი ანუ აღარ კითხოთ თუ მაინც არის აქ ისეთ დეტალები, რაზეც თქვენ თვითონ ისურვებთ. დასგულისხმობ თქვენ იცით რომ დღეს ძალიან დიდი კითხვის ნიშანია საით მიდის ქართული ოცნების ხელისუფლება, ხო? და მაინტერესებს თქვენ კაფიოთ მიგაჩნიათ თუ არა რომ დასავლური კურსი უნდა იყოს არა მხოლოდ დეკლარირებული, არამედ პროაქტიული ხელისუფლების მხრიდან. მაგალითად, თუ კი რომელიმე მანატოს მაღალჩინოსანი გეტყვით რომ იქნებ დაიწყოთ საუბარი რაღაც კონკრეტულ ძალიან მნიშვნელოვანზე, ეს იქნება თუ არა ყურადსაღები თქვა თქვენ თუ იქნებით ხელისუფლებაში. მე პირდაპირ გეტყვით, ხო, მე თქვენ კითხვას ორ ნაწილად გავყოფთი. პირველი ნაწილი არის ზოგადად ვექტორთან მიმართებაში. ცხადია, რომ ქვეყნის ვექტორი უნდა იყოს ერთ-ერთი სწორი ვექტორი, ეს დასავლური ვექტორი. მე მგონია, რომ სრული ფარისეულობაა, როდესაც ხელისუფლების წარმომადგენლები ლაპარაკობენ, რომ იცით ჩვენ ინტეგრაციის მომხრეები ვართ ევროსტრუქტურებში, იქნება უსაფრთხოების სტრუქტურა, ნატო, თუ იქნება ეს ევროკავშირი, იმიტომ რომ დღევანდელი პროკურატური, დღევანდელი სასამართლოთი და მართლმსაჯულების დღევანდელი სისტემით წარმოუდგენელია, რომ რომელიმე თავმოყარე გაერთიანებაში მიგვიყონ. ეს წარმოუდგენელია. მე ვფიქრობ, რომ ეს ისეთი სისტემაა დღეს ჩამოყალიბებული, რომ მე მგონი ევრაზიის კავშირშიც არ მიიღებდა საქართველოს ამ სისტემით იმდენად მახიჭი და წარმოუდგენელია. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ თუ ჩვენ გულწრფელი ვართ, რომ მართლაც გვინდა რომ საქართველოს ნახოთ ევროკავშირის წევრი რეალისტურ მომავალში და მე ვფიქრობ, რომ თუ კი ქვეყანა შეძლებს იმ რეალურად იმ რეფორმების განხორციელებას, რომელიც ჭირდება ევროკავშირში გაწევრიანებას. მე ვფიქრობ, ეს არ არის არარეალისტური ამოცანა და უფრო მალე შეიძლება განხორციელდეს ჩვენი ქვეყნის გაწევრიანება, ვიდრე დღეს ვინმეს წარმოუდგენა, იმიტომ რომ ის ქვეყნები, რომლებიც დღეს არიან კანდიდატები ევროკავშირში გაწევრიანების, მე ვფიქრობ, ამ ქვეყნების დონეზე მიღწევა არის აბსოლუტურად რეალისტური ამოცანა. აქ მიჩნდება კითხვა ანაკლის პროექტის მიმართ ასეთი დამოკიდებულება და ჩვენ მოვისმინეთ, რომ ვიცე-პრემიერიც კი იყო, ხო, თქვათ წინააღმდეგი, ძალიან აქტიური, თქვენი ინვესტორი ერთი პირდაპირ მნიშვნელობით დააფრთხო, ხო, პროცესიდან. აი ეს ამის საფუძველზე თქვენ შეგიძლიათ თქვათ, რომ საქართველოს ხელისუფლება არ არის პროდასავლური და არის მე შემიძლია ესეთ ფარისეულობით გაჯერებული. მე ვახსენე სიტყვა ფარისეულობა. ფარისეულობა, როდესაც საუბრობ რომ გინდა ევროკავშირში გაწევრიანება, გინდა ნატო სტრუქტურებში გაწევრიანება და ამ დროს გაქვს ის მოცემულობა, რაც დღეს გვაქვს, რაც არის თავარი შემფასებელი ქვეყნის დემოკრატიულობის კანონის უზენაესობა, რომელიც ფეხქვეშ არის დღეს გათელილი.
ეს არის ფარისევლობა. ისევე ფარისევლობაა თქვენ დასვით ახლა საკითხი, როდესაც გვეუბნებიან, რომ ჩვენ გვინდა ანაკლის პროექტის განხორციელება, ანაკლის პროექტს ხარს უჭერთ, ყველაფერს ვაკეთებთ ამისთვის. მარტივი ელემენტარული ადამიანი, როდესაც ამის გაანალიზებს, რა განხორციელდა ჩვენს მიმართ ერთი წლის განმავლობაში, მიხვდება, რომ ეს არის ასევე ფარისევლური განცხადება. რატომ? თუ ერთი წლის განმავლობაში შენ ებრძვი ძირითად დამფუძნებლებს და სპონსორებს ანაკლის პროექტის, როგორ შეიძლება, რომ ამ ადამიანებს თავისუფლად შეეძლოთ $100 მილიონი მოზიდვა, როდესაც მათზე ხორციელდება შეტევა და მთელს სოფლიოს ეუბნები, რომ ეს ადამიანები არიან ბრალდებული ფულის გათათებაში. ამიტომ ვფიქრობ, ესაც ფარისევლობაა. მე არ მჯერა ამ განცხადებების პირდაპირ გეტყვით. ამიტომ არის, რომ ყველა ეს განცხადება იწვევს ეჭვს, იმიტომ რომ რეალურად ქმედებები არის სხვა. ანაკლის პროექტში ეხლაც მთავრობას აბსოლუტურად ყველა რესურსი აქვს, არსებობენ ინვესტორები. ყველა რესურსი აქვს, რომ ეს პროექტი არ შეჩერდეს და განხორციელდეს. თუ მართლაც მისი ჩაძირვა არ არის განზრახული. ანუ ეს თქვენ გაფიქრებინებთ, რომ საქართველოს ხელისუფლებას აქვს რუსული სევდა, შეიძლება ასე ითქვას? მე მოტივაცია რა აქვს ვერ გეტყვით, შესაძლებელია სხვადასხვა ფაქტორი იყოს აქ. უნდა გითხრათ, რომ ასევე არიან რეალური ლობისტები, რომელსაც არ აწყობთ პირადი ეკონომიკური ინტერესიდან გამომდინარე და მხოლოდ თავისი გადასახედიდან უყურებენ. ეს ფოთის სპორტის მიმართულებას საუბრობ. დიახ, თუნდაც ფოთის სპორტის, რომელიც აუცილებლად უნდა განვითარებული იყო აქამდე და ყველა რესურსი ასევე მის განვითარებისას. ხელისუფლებას რომ ის ლობირებს რუსულ ინტერესს ამ შემთხვევაში, რომელსაც არ უნდა ანაკლის სპორტი. მე მივიტყოდი სხვაგვარად, ანაკლის სპორტის შენებლობა არანაირად არ შედის ჩვენი ჩრდილოეთ მეზობლის ინტერესებში. არანაირად. პირველ რიგში იმის გამო, რომ ჩნდება ძალიან დიდი კონკურენტი, ხმაწყლოვანი პორტი, ეს ერთი. მეორე, ეს ხორციელდება ადმინისტრაციულ საზღვართან იქვე 3 კილომეტრის დაშორებით და პირდაპირ აჩვენებს, რომ აქეთ მიმდინარეობს განვითარება და იქით საერთო უიმედობა და სიბნელეა, ხო? იდეაში და ამით შენ უფრო მიმზიდველს ხდი. აქეთ სივრცეს იმ ადამიანებისთვის, რომლებიც არიან ადმინისტრაციული საზღვრის მეორე მხარეს, რა თქმა უნდა, ესეთი განვითარების საქართველოში ესეთი განვითარება არ აწყობს იმ ადამიანებს თუ იმ სახელმწიფოს, რომლებიც ყველანაირად ცდილობენ, რომ ჩამოაშორონ ეს ძირძველი მიწა და რეგიონი ჩვენ ქვეყანას. ამიტომ თუ რაღაცა კეთდება ისეთი რამ, რომელიც შედის ჩვენი არაკეთილმოსურნე ხარის ინტერესებში, ცხადია შეიძლება აქ იმჟელო მათი ინტერესების თანხმედრაზე ან რაიმე ალიანსზე, მაგრამ მე თუ არა მაქვს მტკიცებულება არ შემიძლია ვისაუბრო ისეთ რამეზე, სადაც მტკიცებულება არ გამაჩნია. ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ იმაზე, რომ განცხადებები ანაკლის სპორტთან დაკავშირებით, რომ დღე-დაღამე მის განხორციელებაზე ფიქრობს საქართველოს მთავრობა, ჩემთვის ფარისევლურია იმ გადასახედიდან, რომ მთელი 1 წლის განმავლობაში ხორციელდება სრულიად გაუგებარი შეტევა ამ პროექტის ძირითად განმახორციელებელ ადამიანებზე. ეხლა ჩვენ ჩამოვშორდით ამ პროექტს. ეხლა თუ ჩვენ ვიყავით ძირითადი შემაფერხებელი ამ ხელისუფლებისათვის პროექტის ხარდაჭერის კუთხით, ჩვენ ჩამოვშორდით, კარები ღია, იქ არსებობენ სხვა ადამიანები, მაღალი რეპუტაციის ადამიანები, არსებობენ ინვესტორები, მთავრობას შეუძლია ამ პროექტის განხორციელება. ჩვენთვის თავარია ეს პროექტი განხორციელდეს. იქნება ჩვენი აქტიური მონაწილეობა, ჩვენ უკვე აქტიურად აქტიურ როლებს ჩამოვშორდით, შესაბამისად თავარია პროექტი განხორციელდეს. იმიტომ რომ ეს არის ჩვენი ქვეყნისთვის უკიდურესად მნიშვნელოვანი პროექტი და მისი მომავლისათვის. ბატონო ბადრი, აი აქ მას შემდეგ რაც ჩვენ დავიწყეთ საუბარი დასავლურ კურსზე, თქვენს პლატფორმაზე და ასე შემდეგ, ჩვენ რა თქმა უნდა Facebook Live-ი გვაქვს ახლა, თან ვადევნებ თვალს გამოხმაურებებს. ერთ-ერთი ჩვენი მაყურებელი ახლა წერს, რომ თხოვს რომ მკითხოთ, ომი ვინ დაიწყო. გაქვთ ამაზე პასუხი მკვეთრი და მკაფიო და გასაგები. მე მაქვს ამაზე ერთი პასუხი. სამწუხაროდ რუსეთი 80 ჩვენი დამოუკიდებლობის გამოცხადების დღიდან გვებრძვის. ომი დაიწყო ჩვენი დამოუკიდებლობის გამოცხადების დღიდან საქართველოს წინააღმდეგ. მე ესე გეტყობთ. 2008-ში. ეს ხო გაგრძელება ომის. გაგრძელება იმ ომის, რომელიც რუსეთმა დაიწყო ჩვენს მიმართ. კარგით, მადლობა და კიდევ რამდენიმე თემა, თქვენ ალბათ ფლობთ სივრცეს, იცით ვინ რა გემოვნების არის, ვინ რა პლატფორმაზე დგას ქართულ პოლიტიკურ ველში, აქ სულ ჩდება უკვე რაც თქვენ გაჩნდით, უბრალოდ მას შემდეგ კითხვა,
ვისთან ერთად შესაძლოა თქვენ იმოქმედოთ 2020 წლის არჩევნების შემდეგ პარლამენტში მოხვედრის შემთხვევაში. იქ შეიძლება დაგხვდეთ ოცნება, ნაციონალური მოძრაობა, ევროპული საქართველოს პატრიოტთა ალიანსი და ასე შემდეგ. ვის ხედავთ ღირებულებითად თქვენთან უფრო ახლოს, იმიტომ რომ ყველა ამ დროის გათვლით კოალიციური მთავრობა უნდა შედგეს სხვადასხვა პოლიტიკური ძალების თანხმობის შედეგად. საქართველოს საერთოდ სიურპრიზების ქვეყანა უნდა გითხრათ. შეიძლება დღეს რაღაც გონია. კი ბატონო, არ გამოვიწყოთ. გონიათ რომ კარგად დათვლილია, სინამდვილეში აღმოჩნდეს რომ სულ სხვა შედეგი დაადგეს. აქედან გამომდინარე, დღეს თქვენ კითხვას უპასუხებ შემდეგნაირად. დღეს ჩვენ ვართ პარტიის მშენებლობის ფაზაში, ეს ერთი. ჩვენი ამოცანა არის, რომ მივიღოთ ის ხარდაჭერა მოსახლეობისგან, რომელიც საშუალებას მოგცემს ჩვენ მოვახდინოთ მთავრობის ფორმირება. მესამე, ჩვენ დღეს ვართ ოპოზიციურად განწყობილი ძალა ხელისუფლების მიმართ. შესაბამისად, ამით ყველაფერი ნათქვამია. მეოთხე, ჩვენ ვთქვით, რომ არ ვაპირებთ თანამშრომლობას ბიზინა ივანიშვილთან, არ ვაპირებთ თანამშრომლობას მიხეილ სააკაშვილთან. შეიძლება ის რეალობა დადგეს, რომ ეს არ გამოგივიდეთ. უბრალოდ არ გამოგივიდეთ და მოგიხდეთ არჩევნის გაკეთება. ამ შემთხვევაში ჰიპოთეტურია, ძალიან ჰიპოთეტურია. აქედან გამომდინარე, ჩვენ რეალურია დღევანდელი მოცემულობით. ნებისმიერ საქმეში, მათ შორის პოლიტიკაშიც, თუ არა გვაქვს კაფე მიზანი, თუ არა გვაქვს განსაზღვრული სამოქმედო გეგმა, თუ ეს შენი მიზანი არის ორჭოფული და სხვადასხვა ალტერნატივებს უშვებ, ისეც რომელმაც შეიძლება გადაგიყვანოს ამ ძირითადი ხაზიდან, ეს მხოლოდ უარყოფითად მოქმედებს შენზე, შენს ორგანიზაციაზე და შენს შედეგებზე. ამიტომ ჩვენი მკაფე ორიენტირი დღეს არის გამარჯვება და მიღება იმ რაოდენობის ხარდაჭერის იმ ზომის მიღება, რომელიც საშუალებას მოგცემს, რომ მოვახდინოთ მთავრობის ფორმირება. თუ იქ აღმოჩნდება პარლამენტში ძალები, რომელთანაც ჩვენ ფასეულობითი თანხმედრა გვექნება, ფასეულობითი თანხმედრა ეს არის კრიტიკული ჩვენთვის და საჭიროება ქვეყნის საჭიროებიდან გამომდინარე ამ ძალებთან იქნება კოალიციას საჭირო, ჩვენ რა თქმა უნდა პირველ რიგში ქვეყნის ინტერესებს დავაყენებთ, მაგრამ ჩვენ დღეს ვამბობთ თუ ვისთან ვერ ვხედავთ თანამშრომლობის შესაძლებლობას. ჰიპოთეტურად მაშინ გამოდის, რომ ამ წუთში არ არის პოლიტიკური ძალა, ვინც თქვენ ამ წუთას ჩვენ ვერ ვხედავთ ძირითადად შეიძლება ძალიან ბევრი მცირე პარტია ახლა ჩემი აზრით ძალას მოიკრებს, განსაკუთრებით როცა მოხდება ცვლილებები, საკუთრებული ცვლილებები შევა ძალაში და პროპორციული სისტემაზე, უკვე პროპორციული სისტემა კონსტიტუციურად იქნება გამყარებული კონსტიტუციური ცვლილებებით ბოლოს 2020 წლის არჩევნებს. შესაბამისად ფიქრობ, რომ გაჩნდებიან მოთამაშეები, რომლებიც ფასეულობითაც შეიძლება თანხმედრაში იყვნენ ჩვენთან და მე არ მინდა გამორიცხო წინასწარ, რომ ვერცერთ ასეთ ახალ ან პარლამენტში წარმოჩენილ პარტიასთან ვერ შევძლებთ. აი, ბატონო, თუ ეს საჭირო იქნა ქვეყნისათვის და ქვეყნის ინტერესებიდან თუ მივხვდე რა, ვინ შეიძლება იყოს ღირებულებითად თქვენთან ახლოს, აი ამას ვეძებ სწორედ. ეხლა ჩვენ ანალიზს მუდმივად გავაგრძელებთ, ამ წუთას ჩვენ ვერ ხედავთ კოალიციის შესაფერის პარტნიორს თუ ეს საჭირო გახდა, ამიტომ ჩვენ შესაბამისად აქცენტს ვიღებთ გამარჯვებისკენ. კარგით, ევროპული საქართველოს პატრიოტთა ალიანსი ამ ორ სხვადასხვა აბსოლუტურად სხვადასხვა ტიპის პარტიაზე გითხავთ. რომელიც ახლოს არის შესაძლოა თქვენთან. მე გითხარით, რომ ფასეულობითი თანხმედრა უნდა იყოს. ჩვენ ამ მუშაობას გავაგრძელებთ და განსაზღვროთ, ვისთან იქნება ფასეულობებში თანხმედრა. აი, აქ მოდით თქვენ ფასეულობებზე მაშინ შევჩერდეთ, გავანებოთ თავი პატრიოტთა ალიანსს და ევროპულ საქართველოს, ხომ ეს რაღაცნაირად მოდით ასე ჩამოვაყალიბოთ ლიბერალური დემოკრატია თუ რაიმე სხვა ტიპის მაგალითად უფრო ტრადიციებზე დაფუძნებული სეკულარიზმი თუ პირიქით ქვეყანა რომელშიც კონკრეტული რაღაცა ხედვები იქნება პრიორიტეტული და არა ადამიანის უპირველესი თავისუფლება. როგორ ხედავთ თქვენ ამ მოწყობას? ადამიანის თავისუფლება არის უკიდურესი და ყველაზე მთავარი ღირებულება ჩემი აზრით. შეიძლება ადამიანის თავისუფლების სხვადასხვა შინაარსდებდნენ, მაგრამ ჩემთვის მე რა შინაარსებს ვდება ადამიანის თავისუფლებაში, ეს არის ლიბერალური დემოკრატია. მე გეტყვით, რომ ზოგადად ღირებულებით თვალსაზრისით მე მაინც მომხრე ვარ. რა თქმა უნდა, ქვეყანა უნდა იყოს სეკულარული და არის კიდევაც არსებობს შეთანხმება ეკლესიასა და სახელმწიფოს შორის და ამ შეთანხმებით უნდა იხელმძღვანოს როგორც სახელმწიფო, ისე ეკლესია. მე მგონია, რომ ტრადიციულ ფასებულობები საქართველოს თვის დამახასიათებელი ჩვენი ერის იდენტობის ნაწილი რაც არის იდენტობის ნაწილი ამ ფასეულობებზე არის კატეგორიულად მიუღებელი და ეს ფასეულობები უნდა იყოს აუცილებლად მაქსიმალურად წარმოჩენილი და გამყარებული
რაც შეეხება დასავლურ ღირებულებებს, იმ ღირებულებებს ასე ვთქვათ, შეერთება, ღირებულების შეერთება და მათი გაერთიანება ჩვენ ტრადიციულ ღირებულებებთან აბსოლუტურად თავსებადია. და თქვენ ამას შეძლებთ, იმიტომ რომ ამ დრომდე ვერც ერთმა მე ვფიქრობ, რომ ეს თავსებადია, აბსოლუტურად თავსებადია. ნებისმიერი ადამიანის სქესის, ფერის, ეროვნების და ასე შემდეგ ხედვების მიუხედავად ამ ქვეყანაში რომ იყოს თავისუფალი და თანასწორი, ეს ჯერჯერობით ვერ ხერხდება. თქვენ ეს ამბიციები მე საზოგადოოდ ევროპა ეს არ არის გეოგრაფიული, ეს არის მოგეხსენებათ, რომ ევროპა ჩამოყალიბდა როგორც ერთეული, როგორც პირველში ქრისტიანობიდან გამომდინარე, ხო? ანუ ევროპა სივრცე, ქრისტიანული სივრცის გამო გაერთიანდა ევროპა ისე როგორც გაერთიანდა. აქედან გამომდინარე, ანუ ძირში ქრისტიანული ღირებულები იყო ევროპის და არის კიდევაც ძირში. ეხლა ცხადია, რომ ძალიან ბევრი რამე შეიცვალა ამ საუკუნეების განმავლობაში, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ძალიან და უпроსტოდ სრულიად შესაძლებელი არის შენ არ დაკარგო შენი ფესვები, შენი ღირებულებები ტრადიციული და ამ დროს მოახდინო ამოდევნულად სრული ინტეგრირება ევროპულ სივრცეში. ეს აბსოლუტურად შესაძლებელად მიმაჩნია. და აი ფინალში ვიდრე დაგემშვიდობებით, მაინც მინდა კითხოთ ელით თუ არა დაკავებას. უნდა გითხრათ, რომ თავიდან მე ამ თემაზე საერთოდ ვფიქრობ, იმიტომ რომ ჯერ ერთი არანაირი შიში ამას დაკავშირებით არ მაქვს, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს შეუძლებელია. მეორეს მხრივ მიმაჩნია, რომ ის ზიანი, რომელსაც ქვეყანა იღებს, სრულიად უგუნური ამ გადაწყვეტილებიდან, რაც შეეხება ჩვენთან პოლიტიკურ დევნას, ეს ზიანი უკვე არის ძალიან დიდი. მე ვფიქრობ, რომ იმ ხარის მიმართაც, ვინც ეს დევნა დაიწყო, მე ვფიქრობ, ჩვენ ახლა უნდა გავაკეთოთ კონცენტრირება პარტიის მშენებლობაზე, უნდა ვიფიქროთ იმ მომავალზე, რომელიც ჩვენ ვფიქრობთ, იქნება ბევრად უფრო იმედის მომცემი ჩვენი ქვეყნის მოსახლეობისათვის და შევძლებთ გადავლახოთ ეს ნიჰილიზმი, უიმედობა, რომელიც დამკვიდრებული არის საზოგადოებაში. უნდა გითხრათ, რომ სხვაგვარად ძალიან დიდი რისკის წინაშე ვდგავართ, იმიტომ რომ განსაკუთრებით ახალგაზრდა თაობის წარმომადგენლები ვეღარ ხედავენ თავიანთ თავს ამ ქვეყანაში, თუ ეს რეალობა არ შეიცვალა. ჩვენ უნდა შევძლოთ ეს, იმიტომ ჩვენი ვალდებულებაა რომ ეს შევცვალოთ იმისათვის, რომ გავაჩინოთ იმედი და მახსენ უნდა გითხრათ, რომ 91 წელს ჩემი ოცნება იქნება, რომ ის ენთუზიაზმი, ის ერთობა დავაბრუნოთ, რომელიც 91 წელს იყო ჩვენ ქვეყანაში, როდესაც ჩვენ ქვეყნის დამოუკიდებლობა გამოაცხადა. ჩემი ოცნება ეს არის, რომ ის მუხტი, ის ენერგია, ის სიყვარული ადამიანებს შორის დავაბრუნოთ, რომელიც მაშინ იყო. აი თქვენ კი არ ფიქრობთ დამაპატიეთ აი ამ თემაზე კონცენტრირებისთვის და ცუდი შესაძლო პროგნოზის შემცველი კითხვის, მაგრამ თუ კი თქვენ დაგაკავებენ. შეიძლება ეს მოხდეს. თქვენ რა ფიქრობთ, სხვა ფიქრობს ამაზე, ეს ეთყობა პროცესს, ხომ? შესაძლოა რომ თქვენს გარეშე ამ პოლიტიკურმა ძალამ ლელო დადოს, რომელიც დაისახეთ მიზნად? ჩვენი პასუხი არის, ჩემი პასუხია, რომ ჩვენ დავდებთ ლელოს აუცილებლად. რაც არ უნდა იყოს განზრახული, მე ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამას ხელს ვერაფერი ვერ შეუშლის და ჩვენ ლელოს გავიტანთ. და ეს იქნება ჩვენი ქვეყნის საკეთილო და ჩვენი მოსახლეობის საკეთილო. ბადრი ჯაფარიძე პასუხობდა პოლიტმეტრის შეკითხვებს, საზოგადოებრივი მოძრაობა ლელოს დამფუძნებელი. ჩვენ რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით. ელენე ხოშტარია, ევროპული საქართველოსთან ზვიად ძიძიგური უკვე განაცემის ბოლოს პარლამენტის ვიცე-სპიკერი ქართული ოცნებიდან უპასუხებს დღეს არსებულ კითხვებს, ძირითადად სალომე ზურაბიშვილთან დაკავშირებით. დროებით. შემდეგი სტუმარი სამშვიდობის საკავთ. ელენე, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოდით დავიწყოთ სალომე ზურაბიშვილით და თქვენი პარტიის სხვადასხვა წარმომადგენლის პოზიცია მოვისმინე. უბრალოდ დარწმუნებული ვარ, რომ ანალოგიური დაახლოებით ანალოგიური პოზიცია გაქვთ. უბრალოდ მაინტერესებს როგორც შედეგს რასელით აი ამ მთელი პროცესისგან სალომე ზურაბიშვილმა ეს შეწყალება გამოსცა, მას მოჰყვა კრიტიკა უკვე ხელისუფლების მხრიდანაც. სალომე ზურაბიშვილი არის ამ ხელისუფლების რჩეული და მერე რა? მერე არაფერი იმ თვალსაზრისით, რომ თუ ვინმეს აქვს მოლოდინი, რომ ან სალომე ზურაბიშვილი თავის შეცდომას თუ რა ვიცი, აი ამ გადაწყვეტილებას გაიაზრებს, ან ქართული ოცნება დღეს რო ლაპარაკობს, რომ ვითომ რაღაცა შეწყალების სისტემაში ყოფილა პრობლემა და რაღაცას შეცვლიან, რა თქმა უნდა, ამის იმედი არ მაქვს, იმიტომ რომ ჩემთვის ძალიან მარტივი
ლუსტრაცია მოხდა ამ ხელისუფლების, ამიტომ აქ უბრალოდ მნიშვნელოვანი არის, რომ პროტესტი და კრიტიკა იყოს მუდმივი ყველა მსგავს მავნებლურ და უპასუხისმგებლო გადაწყვეტილებაზე ამ ხელისუფლების და საბოლოო ჯამში დასკვნები გამოვიტანოთ რა ტიპის ხელისუფლებასთან გვაქვს საქმე და ესეც ერთ-ერთი წერტილი იყო თუ რატო უნდა შეიცვალოს ეს ხელისუფლება. გარდა იმისა, რომ აი ესეთი რაღაც არ ვიცი, აი ამორალური საქციელი იყო, ხო? ამისგან გაუგონარი საქციელი იყო, რატო უნდა შეიწყალო? აი რატომ თქვენ რა პასუხი მოუწებნეთ? მე დღეს მთელი დღე სვავ კითხვას რატო? და როდესაც ის გამოდიოდა, მთავარი კითხვა მას, თქვათ, ორი საკითხია. პირველი, უფლებაც არ ქონდა, იმიტომ რომ კანონს თუ ჩავხედავთ, არსებობს პრეზიდენტის ბრძანებულება 120 ნომერი, რომელშიც არის განსაზღვრული კრიტერიუმები, თუ რა კრიტერიუმებით უნდა შეიწყალო ადამიანები. ამ კრიტერიუმებში მკაფიოდ წერია, რომ მძიმე ან განსაკუთრებულ მძიმე დანაშაულზე ნახევარი მაინც უნდა კონდეს მოხდილი ადამიანს, რომ განიხილო მისი შეწყალების საკითხი. სამართლებრივადაც გაუმართავი იყო ეს გადაწყვეტილება, თუ არსებობს კრიტერიუმები რაღაცა მათივე დაწესებული, ეს კრიტერიუმების დაარღვევა. მაგრამ გარდა ამისა, ყველაფრის უფლება რო კონდეს. როდესაც შენ ხარ პრეზიდენტი, შენ ხონდა შეძლო დაასაბუთო, რატო იწყე, რა ნიშნით იწყალებ. ეს შეწყალება ძალიან მნიშვნელოვანი ინსტიტუტია, რომელიც გულისხმობს იმას, რომ დაზარალებული მხარის პოზიცია უნდა გაითვალისწინოს, კონკრეტული ვითარება უნდა გაითვალისწინოს, შეიძლება ჯანმრთელობის მდგომარეობა, სხვადასხვა ჰუმანური ეს აქტია, ხო? და როგორ შეიძლება შენ პრაქტიკულად ზურგში დანაჩაარტყა იმ ოჯახებს, რომლებმაც ესეთი უბედურება გადაიტანეს, თან ხო სასტიკი შემთხვევები იყო, განსაკუთრებულად სასტიკი პოლიციელის სასტიკი მკვლელობა და ახალგაზრდას მკვლელობა, რომელიც მერე ძებნაში იყო და დაიჭირეს 2017 წელს თუ არ ვცდები, სულ ხო ცოტა ხანი. ანუ ახსნაც დღეს რო გამოვიდა, ის კი არ თქვა, რომ აი დაასაბუთავ თქვა, რომ აი ამით ხელმძღვანელობდი, არა თქვა, რომ უარესი თქვა, რომ ეხა შეწყალების ინსტიტუტი უნდა შევაჩერო საერთოდ. ჯერთი როგორ ასერჩის იმ ადამიანებს, ვინც იმსახურებს შეწყალებას ობიექტურად და მე როგორ შეიძლება შეწყალების ინსტიტუტი საერთოდ უნიშნულოვანესი ინსტიტუტია. მორატორიუმ გამოაცხადა, რომ ამით დაიცვას თავის შეცდომებისგან. ასე გამოვიდა, თუმცა გააკეთოს მორატორიუმი პირველ რიგში, იმიტომ რომ მისი დისკრეცია, როდესაც არის დისკრეცია, არის ასევე პასუხისმგებლობა, რომ შენ რაღაცას უნდა რაღაცით უნდა დაასაბუთო და მე რა აქნა ქართულმა ოცნებამ. ტყუილს ამბობენ თითქოს სისტემური პრობლემა არის, რამე საკანონმდებლო პრობლემა არ არსებობს საკანონმდებლო პრობლემა. როდესაც მოვიდა სალომე ზურაბიშვილი, მან გადაწყვიტა, რომ თავის თვითნებობის ხარისხი აი ამ შეწყალებაში აწიოს უფრო მაღლა, იმიტომ რომ გააუქმა ის კომისია. თქვა რომ არა, მე არ მინდა ეს ფილტრი, ამ რაღაც კომისიის ფილტრი. არ ვიცი, შეიძლება მილიონი მოსაზრება არსებობდეს, როგორ იყოს მოწყობილი ეს შეწყალების სისტემა, მაგრამ სტანდარტები არსებობს, ეს სტანდარტები მან თავიანთივე შექმნილი ოცნების შექმნილი სტანდარტები დაარღვიეს და მეორე, საერთოდ რო არაფერი არ არსებობდეს დაწერილი. პრეზიდენტმა ხონდა შეძლოს ახსნას აი ესეთ მძიმე შემთხვევას რატო იღებს გადაწყვეტილებას? როგორც ჩანს, ელენე, აქ შეიძლება ესეთი შტაბ-ბიჭდება, რომ პასუხი უბრალოდ ახსნა არ არსებობს და ამიტომ არ იხსნება და არა სიუჟეტის გამო რაც პრეზიდენტის მხრიდან, მაგრამ აი როდესაც თქვენ თქვით, რომ ევროპულმა საქართველომ, რომ შესაძლოა ეს იყოს დიმიტრი გაბუნია, ვინც თქვათ აი ამ სიაზე დასტური მიიღო პრეზიდენტის, ანუ იქ ვიღაცას რაღაც სხვა мотиваცია ჰქონდა, ხო? ეს არის ამის საფუძველი. საიდან გაქვთ ეს ინფორმაცია? ეს უბრალოდ თქვენი ვარაუდია თუ რაიმე დასაბუთებული ფაქტები? ეს რა თქმა უნდა ეს არის ვარაუდი, ოღონდ ლოგიკური ვარაუდი, აქ არ არის ლაპარაკი რაღაც ბრალდების უბრალოდ სროლაზე, მაგრამ დიმიტრი გაბუნიას ადმინისტრაციაში ბევრი ადამიანი მუშაობს. ნუ დიმიტრი გაბუნიას რეპუტაცია ერთი, მისი საადვოკატო მოღვაწეობის რეპუტაცია ეს ერთი საკითხია, მაგრამ ამასთან როდესაც არ არსებობს არანაირი ახსნა, თუ რატო შეიძლება და მათ შორის ამ ახსნას არც პრეზიდენტი არ გთავაზობს, იძახის რომ მოვჭი ხა აღარ შევიწყალებ არავის. რა თქმა უნდა, შეიძლება კითხვა რომ ხო არ არის აქ რაიმე კორუფციული გარიგება ან რაღაც ადვოკატის ინტერესი, რომელიც შესაძლოა ვიღაცასთან არის შესული გარიგებაში და იფიქრეს რომ შეაცურებენ და გამოიყენებენ ამ ინსტიტუტს ესეთ ტიპის. ეს კითხვა ძალიან ლოგიკურია რომ გაჩნდეს, ეს არის კითხვა, თუმცა ამ კითხვას უნდა გაიცეს პასუხი. ისეთი მძიმე შემთხვევა არის ორივე, რომ არ შეიძლება ამაზე რეაგირება არ იყოს და გამოძიება არ მოხდეს, რა შეიძლება იდგეს ესეთ ტიპის გადაწყვეტილების უკან. მით უმეტეს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ არა თუ ახსნა, თუ გახსოვთ პოლიციელის შემთხვევაზე თქვა, რომ არც გაგცემთო პასუხსო.
და არ იქცევიან ესე, არ შეიძლება ესე იქცეოდეს. ეს არის სახელმწიფო ინსტიტუტი. ჩვენ ჯერჯერობით არ ვიცით იმ სიაში რა ხდება. ბოლომდე ხო, იქ კიდევ შეიძლება იყოს ძებნილის აბსურდია, მათ შორის სამართლებრივად აბსურდია ძებნილის შეწყალება, იმიტომ რომ აუცილებელი კრიტერიუმი არის, რომ რაღაცა სასჯელის ნაწილი მაინც უნდა კონდეს მოხდილი. თავიანთ ბრძანებულებაში წერია. ანუ ფაქტია, რომ ეს არ არის სუფთა საქმე და ფაქტია, რომ რაღაცა ტიპის ინტერესი, არ ვიცი, სისასტიკე, მაშინ არ ვიცი, სადისტია და სიამოვნებს, რომ ადამიანები აწვალოს და ოჯახები, რომელსაც დაკარგეს ადამიანები, უბრალოდ ხო არ ვიცი, ხო ამ ფსიქოანალიზში ვერ შევალ. არანაირი მნიშვნელობა არ აქვს პოლიტიკურ პრეფერენციებს იმ ოჯახების, ვინც არიან დაზარალებულებს, ვინც წარმოადგენენ, აბსოლუტურად არ მინდა ამ კონტექსტში კითხვის დასმა, მაგრამ როგორ ფიქრობთ, რა ტიპის რყევები გამოიწვია ამ გადაწყვეტილებამ თვითონ ოცნების მომხრეებში? ну იმდენად ცხადი იყო იმდენად ვერ დაასაბუთებ ამ გადაწყვეტილებას ცხადია ისინი ძალიან მალე მიხვდნენ რომ ჯერ ერთი თავიანთვე მხარდაჭერებში გამოიწვია ამან ძალიან ნეგატიური რეაქცია და რა თქმა უნდა მიხვდნენ რომ ეს მათ დააზარებს და ამიტომ დაიწყეს ლაპარაკი რომ ვითომ რაღაცა მიუღებელია და მერე ამ მიუღებლობის მერე პასუხისგებლობა კი არ აიღეს ამით თქვეს რომ რაღაცა კანონი არის შესაძლებელი კანონი კი არ არის შესაძლებელი დამოკიდებულება არის შესაძლებელი მათი რჩეული პრეზიდენტის ზოგადად კრიმინალის და ინსტიტუტების მიმართ. ეხლა ქართულმა ოცნებამ დაახლოებით იგივე არ გააკეთა, როდესაც ამნისტია სრულიად უპასუხისმგებლოდ გახსოვთ 2013 წელს ყველანაირი შესწავლის მაშინ NGO-ებმაც დატოვეს ის კომისია, შესწავლის გააზრების გარეშე გააკეთეს ამნისტია და ის ამნისტირებული ადამიანებმა მერე ჩაიდინეს არაერთი დანაშაული. ეს მათი დამოკიდებულება უპასუხისმგებლობა ქვია როგორც მინიმუმ ამას, როდესაც ჩვენ არ ფიქრობ მე ამას რას მოყვება, კერძო ინტერესებია ვიღაცა ადვოკატების შესაძლოა მაშინაც ყოფილიყო, კერძო ინტერესები რომ მიეყოლებინათ ამ ამნისტიის პროცესში თავიანთი რაღაცა არ ვიცი კლიენტები ან ადამიანები და ანუ ეს არის მთლიანად ქართული ოცნების დამოკიდებულება ინსტიტუტების მიმართ და გადაწყვეტილებების თუმცა აი დღეს ყველამ ერთმნიშვნელოვნად თქვა რომ ეს არ იყო კარგი გადაწყვეტილება და ეს იყო ცუდი მათ შორის პრემიერ-მინისტრმა ეს რაზე მიანიშნებს შესაძლოა პროცესს წავიდეს სალომე ზურაბიშვილთან დაკავშირებით იცით რა ძალიან რთული მე არ მგონია და ძალიან კარგადაც იცოდნენ რა ტიპის პრეზიდენტი შეარჩიეს მათ ეს ხო არც პრემიერ-მინისტრი წვეთს მე დღეს გამახსენდა კი იცოდნენ რა თქმა უნდა იცოდნენ მე შეგახსენებთ როდესაც სალომე ზურაბიშვილის შერჩევაზე იყო საუბარი ქართული ოცნების დეპუტატები ღიად საუბრობდნენ რომ მათ არ მოსწონდათ ეს კანდიდატურა მაგრამ როგორც კი ბიძინა ივანიშვილმა მუშტი დაარტყა მაგიდაზე თქვა რომ ეს მისი რჩეულია და მას ესე უნდა აბსოლუტურად ყველა შეტრიალდა და არათუ მხარი დაუჭირეს არათუ გაყალბებებში მიიღეს და მათ შორის ეს გიორგი გახარია დღეს რომ პრემიერ-მინისტრია და რაღაცა არ მოწონს იყო შტაბის უფროსი მის არჩევნებზე და აღარ გავაგზავნებ მე როგორ მონაწილეობდა გაყალბებებში და რას მოყვა რები მოყვა ამას და მე თუ გახსოვთ სალომე ზურაბიშვილის კი არა ეს ბანერებზე ეკიდა ქართული ოცნების ფოტოები ხო სასაცილოც კი იყო რომ ზურაბიშვილს კი არა ქართული ოცნების არჩევნები იყო ეს ამიტომ ისინი სრულად პასუხისგებლები არიან ესეთი ტიპის პრეზიდენტის არჩევაზე და დღეს მაშინ როდესაც მათ ძალიან ეთკინათ იმიტომ რომ არ არსებობს არც მორალური არა სამართლებრივი ახსნა არ არსებობს ეს გადაწყვეტილება რატომ უნდა მიიღოთ რა თქმა უნდა მათ გადაწყვიტეს რომ დისტანცირება გააკეთონ აქედან ეხლა ბიძინა ივანიშვილს რამ ქართული ოცნება ცალკე აღებული არის არ წყვეტს ბიძინა ივანიშვილის გარეშე ძალიან ეჭვმეპარება რომ რამე რადიკალური გადაწყვეტილებები მიიღოს ბიძინა ივანიშვილმა სალომე ზურაბიშვილთან დაკავშირებით გაატარებენ ამ პერიოდს და გადააგორებენ აი ერთია ხელისუფლება რომლის კრიტიკასაც თქვენ არ შურებთ არასდროს და მეორეა რას თავაზობს ოპოზიცია საზოგადოებას რომელიც ბოლოკლევით ამბობს რომ ქვეყანა მიდის არასწორი გზით რომელიც უდიდეს სკეპსის საჩვენებს ამ ბოლოკლევებით როგორც თავისი დასავლური განწყობებით ასევე ნოსტალგიებით და რასთავარია სიღარიბით ხომ აი ამ თვალსაზრისით არჩევნებამდე ერთი წლით ადრე რატომ არ იცის საზოგადოებამ ზუსტად რა ალტერნატივა აქვს მას ოპოზიციურ ველზე თქვენ როგორც ოპოზიციის წარმომადგენელს რა პასუხი გაქვთ მათთვის პირველ რიგში მე ვფიქრობ ამ წელიწადში ბევრი რყევა მოხდა რომელიც ამ ოპოზიციურ ველი გადაასხვაფერა ასე ვთქვათ გაჩნდნენ ახალი მოთამაშეები თავისთავად ეს ძალიან კარგია მიუხედავად იმისა რომ პარტიულად ჩვენი კონკურენტები არიან მე ვფიქრობ რომ რაც უფრო მეტი ოპოზიცია მით უმეტეს პროპორციულ სისტემაში რომელიც აი ამ კრიზისის დროს გამოსტაცა საზოგადოებამ ქართულ ოცნებას რომელიც დასადასტურებელია რომელსაც უნდა ვიბრძოლოთ რომელიც უნდა ბოლომდე მივიყვანოთ და მე რომელიც კიდევ უნდა დავიცვათ რომ არჩევნები ჩატარდეს სამართლიანად და რომელიც ასევე ხალხს უნდა დავარწმუნოთ რომ გამოვიდნენ ამ არჩევნებზე
მაგრამ თავისთავად ეს გადახალისება და ახალი მოთამაშეების გამოჩენა მე მგონია მნიშვნელოვანია, იმდენად რამდენად ეს ახალი მოთამაშეები იქნებიან პროდასავლურები, მე მჯერა. მათ შორის მე ვფიქრობ, რომ ამ წელიწადში გარდა პარტიებისა და რა თქმა უნდა ჩვენ ვაკვირდებით ასევე ხაზარაძის პარტია, რა ტიპის პარტიაა, ხო? ერთია რომ თქვა ამბობს რომ პროდასავლურია, მაგრამ ასევე რა ფასეულობებზე დგას, ხო? რას თავაზობს, რადგან ჩვენ ხაზარაძეს არ ვიცნობთ ჯერ როგორც ვთქვათ პოლიტიკოს, ხო? სწორედ ამას გარკვეულს ვცდილობდი მე ცოტა ხნის წინ იქ არიან ადამიანები, რომელსაც მე ძალიან დიდ პატივს ვცემდა მათ ფასეულობებში არ მეპარება ეჭვი, მაგალითად ანანაცრიშვილი, კახაკოჟორიძე, საბაბუაძე ახალი საინტერესო სახე, ანუ არიან ადამიანები, რომელთა რაღაც ძირეულ ფასეულობებში ძალიან გამიხარდა, როდესაც ვნახე, რომ იქ არიან, იქიდან გამომდინარე, რომ ხაზარაძეს როგორც პოლიტიკოს ჯერ ჩვენ არ ვიცნობ და ბევრი კითხვა იქნება და ბევრი არ ვიცნობთ მით უმეტეს, ჩვენ ვიცნობთ უმეტეს პოლიტიკურ გუნდს, მაგრამ აი აქ მაინტერესებს სწორედ ძლიერი გუნდი დაინახეთ დღეს ხაზარაძის შემოგვიყვება. იცით რა პროცესში არის, ჩამოყალიბების პროცესში არის ეს, მე არ მგონია რომ ეხლა რაღაცა უნდა ანალიზი ვაკეთო რა ტიპის გუნდი არის, ამიტომ ამბობ რომ არიან ადამიანები რომლებიც ფასეულობებში ეჭვი არ მეპარება და ძალიან მნიშვნელოვანი არის, ბოლომდე ჩამოყალიბებული ეს პოლიტიკური აქტორი ჯერ არ არის, ანუ ბოლომდე ყველა კითხვაზე პასუხი რა ტიპის ძალა, კიდე ამ გუნდში რა იქნება, რას თავაზობს ქვეყანას, ეს კიდე უნდა აჩვენოს პირველ რიგში საზოგადოებას ჩვენ პოლიტიკურ პარტიებზე არ არის, მაგრამ თავისთავად ის რომ ამ წელიწადში ხდება ველის გადახალისება არ არის ცუდი და ჩვენ უნდა შევძლოთ ყველა ამ მოთამაშემ რომელიც ვართ ამ პროდასავლურ ველზე უნდა გამოვიყვანოთ დავარწმუნოთ ყველა ამორჩეველი პირველში რომ ამ ხელისუფლების დარჩენა აღარ შეიძლება იმიტომ რომ შეიცავს ძალიან დიდ საფრთხებს ახლა სიღარიბეს რო შეიცავს საფრთხებს ყველა ხედავს ხო ამას თავისთავზე მაგრამ დღეს უკვე შეიცავს პრორუსულ ღიად პრორუსულ საფრთხებს და ამის დასაბუთება ძალიან ბევრ კონკრეტულ მაგალითზე შეიძლება მეორე ყველა უნდა დავარწმუნოთ რომ ეცვლება უნდა მოხდეს არჩევნების გზით და პროპორციული გვაძლევს ბევრი საფრთხის არიდების საშუალებას მაგალითად იმ საფრთხის რომ ვიღაცა ერთი ჩაანაცვლებს ისევ ბიძინა ივანიშვილს და მთელ ველს აიღებს და დაიპყრობს ხო და ეს ამ ხრივ ძალიან მნიშვნელოვანია და მესამე უნდა დავარწმუნოთ იმაში რომ საქართველოს ბევრად უფრო წარმატებულად შეუძლია იცხოვროს როგორც უსაფრთხოების თვალსაზრისით, ასევე ეკონომიკურად. წარმატებულად, ანუ ის რომ ჩვენ ღარიბი ქვეყანა ვართ, იმიტომ კი არ ხდება რომ ზოგადად სულ ღარიბები უნდა ვიყოთ, რასაც თითქოს გვაჩვევს ხოლმე ქართული ოცნება, რომ აი ეს ალბათ რაც ვართ. არა, ღარიბი ქვეყანა ვართ, იმიტომ რომ არასწორი ეკონომიკური პოლიტიკა, იმიტომ რომ ინვესტიციები მცირდება, იმიტომ რომ საიმიგრაციო პოლიტიკა ჰქონდათ არასწორი, იმიტომ რომ საერთოდ უპასუხისმგებლო ხელისუფლება, იმიტომ რომ სასამართლო გვაქვს სუსტი, იმიტომ რომ ადამიანის უფლებები ირღვევა, იმიტომ რომ კორუფცია, იმიტომ რომ ნეპოტიზმია და ეს ფუნდამენტური რაღაცა ფასეულობები რაც არის, ეს არის შესაძლებელი ამ ქვეყანაში და ეს უნდა იყოს მთავარი ამოცანა, მთავარი გზამკვლევი, ასე ვთქვათ, მთავარი იმედი ამ ადამიანების, რომლებიც გააკეთებენ. თუმცა, ელენე, მაინც მაინტერესებს თქვენი ხედვა, როცა ახსენებთ ხაზარაძეს, ელითმისგან მეტი მოლოდინი გაქვთ, უბრალოდ ჯერ მოლოდინის რეჟიმში ხარ, ზუსტად რა გამოვა ამ ამბიდან, ხომ? მაგრამ განიხილავთ, რომ ის ხდება ცენტრი ოპოზიციური ველის და მის ორბიტაზე მოგიწევთ ტრიალი ყველა ოპოზიციურ, კი ბატონო, დასავლურ ამ დრომდე არსებულ პოლიტიკურ ძალებს. იცით რა, მე მესმის რომ ყველა ძალა, რა თქმა უნდა, ანუ ყველა პოლიტიკური ძალა ამბობს რომ მე ვარ მთავარი და მეც რომ მკითხოთ, ნამდვილად მიმაჩნია რომ ევროპულ საქართველოს აქვს რაღაც მიზიდულობის პოტენციალი მაჩორის პროცენტებში მაჩორის თავდემების ჩვენთან თავდემებთან ერთად საინტერესო იყო ძალიან ვთქვათ მათი ჩვენთან შემოსვლა ასევე ის არჩევნები რომელიც საინტერესო შედეგი დამთავრდა ხო ანუ რაღაც გარკვეული შედეგი ამ სინერგიამ აჩვენა იმ არჩევნებზე თავმომწონეთ არ ვამბობ უბრალოდ ცხადია რომ ჩვენი ამოცანა როგორც ევროპული საქართველოს არის ის რომ ჩვენ ვიყოთ ის ძალა რომელიც დააკომპლექტდეს თავრობა და ანუ კოალიციის შექმნაში იქნება ერთ-ერთი წამყვანი ძალა ხო ეხლა მე აბსოლუტურად მესმის რომ ხაზარაძე როდესაც იწყებს პოლიტიკურ კარიერას იძახის რომ ჩვენ ვიქნებით თავარი მიზიდულობის ძალა და ჩვენ მოვიგებ და ის მე მგონი იძახის რომ რაღაც ძალიან ბევრ პროცენტს აიღებს და ასე შემდეგ. იცით რა ეს საბოლოო ჯამში განიხილავს რომ შესაძლოა ვინმე დაჭირდეს ამ მოცემულობით ასე ჩანს. მე ვფიქრობ პროპორციულ სისტემაში გარდაუვალია აუცილებლობა კოალიციების შექმნის. მოდით ხალხმა ჩვენ პირველ რიგში ვიფიქროთ იმაზე ვინ რომელ ოპოზიციურ პარტიას ხელს გადაუგრიხავს კი არა. ვინ დარწმუნებს ყველაზე მეტ ამორჩეულს ამ ქვეყნის პერსპექტივაში. ამაში შევეჯიბროთ ერთმანეთს, შევეჯიბროთ ხაზარაძე დიდი სიამოვნებით იმაში, რას თავაზობს უკეთეს და ამიტომ ვამბობ დაკვირვების პროცესში ვარ. მარტო იმ დაკვირვების პროცესში კი არა, აბა რამდენ პროცენტს აიღებს და რა მომიწევს. ზოგადად საზოგადოებას რას თავაზობს, რა ტიპის პარტნიორობა გესახებათ ამ პოლიტიკურ ძალასთან, ლელოსთან? მე ვფიქრობ, რომ აუცილებელი არის თანამშრომლობა ყველა პროდასავლურ ძალასთან, მათ შორის პარტნიორობა ბიძინა ივანიშვილის დამარცხებაში არის აუცილებელი. ამ პარტნიორობის ფორმები როგორია?
ეს რა თქმა უნდა მოსაფიქრებელია, სანახავია, მათ შორის კიდევ ერთხელ ამბობ, უნდა ვნახოთ რა ტიპის ძალა არის, მაგრამ რა თქმა უნდა პარტნიორობის გარეშე, ოღონდ მე ფიქრობ, რომ პროპორციული ჩვენ გვაძლევს საშუალებას, რომ ყველამ ჩვენ ამ მორჩეულზე ვიმუშაოთ და მე ვიფიქროთ უკვე კოალიციის შექმნის დროს რა ტიპის კონფიგურაცია უნდა იყოს საუკეთესო ჩვენ ქვეყნის, იმიტომ რომ პირველ რიგში დავამარცხოთ ბიძინევანიშვილი და მეორეც მხრივ არავინ არ დააჯდეს ამ ქვეყანას კიდევ ერთხელ. აქ ჩდება კითხვა, თქვენ დარწმუნებული ხართ იმაში, რომ ხაზარაძის გუნდის სამიზნე ივანიშვილია? Ну, სწორედ ამიტომ რა თქმა ის გამოდის ძალიან კაფიო მესიჯით, რა თქმა უნდა შეიძლება დაუწუნო რამდენად კაფიოთ ამბობს ბიძინევანიშვილს, რამდენად კაფიო ფაზა. ეს კითხვის ნიშნები არის, რომ რატო არ შეიძლება რომ კაფიო თქვა, რომ დიახაც ამ კონკრეტულ მომენტში თუ ის არის პრორუსი, დიახ ის არის ამ ქვეყნის მტერი, მაგრამ ფაქტია, რომ ეს ამ ადამიანმა მიმართა თავის რესურსები იმაზე, რომ ამ ხელისუფლებას ებრძოლოს, რა მოტივაციით, როგორ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს ყველაფერი უნდა ვნახოთ, რამდენად მტკიცე იქნება ეს ბრძოლა. ის ნაწილი ადამიანების, რომელსაც ვიცნობ, მე ამ იმედს მაძლევს, მაგრამ რა თქმა უნდა, ხაზარაძეს აქვს დასამტკიცებელი, რომ ის იბრძვის ძალიან პრინციპულად, ის იბრძვის ჯერ ერთი ივანიშვილთან ძალიან მტკიცედ და მესამე რას თავაზობს საზოგადოებას, იმიტომ რომ მარტო ის, რომ ივანიშვილი თქვა ვიღაცას ატკინა და ამის გამო იმასთან იბრძვა, არ არის საკმარისი, რა იდეას თავაზობს საზოგადოებას, რას თავაზობ, რა პერსპექტივას თავაზობ, ეს არის მნიშვნელოვანი და ეს ჯერ კიდევ უნდა ანახოს ხაზარაძემ საზოგადოებას. თქვენ მაინც ფიქრობთ, რომ სკეპსის აქვს საფუძველი მისი მისამართით, განსაკუთრებით იმ გუნდის მხარდამჭერთა მხრიდან, რომლიდანაც თქვენ წამოხვედით, რომლებსაც ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერთა წრებში განსაკუთრებით აქტუალურია თემა, რომ ხაზარაძე შესაძლოა იყოს მომავალში კვლავ მიმართული როგორც ნაციონალური მოძრაობის მოწინააღმდეგე და არაოცნების, რაც ესეთი მოდელი თუ მეგაჩნიათ საფუძვლიანად. არა, მე ვფიქრობ, რომ უნდა მივესალმოთ ყველა პროდასალური ძალის გაჩენას და ამ შემთხვევაში მე ნამდვილად მივესალმები ხაზარაძის გამოჩენას ფრონტზე და ამ ბრძოლის ველზე. კიდევ ერთხელ მივხვდით იმისა, რომ რა თქმა უნდა ჩვენი კონკურენტია. ამასთანავე ხა მას რა დამოკიდებულება აქვს კონკრეტულად თქვა ნაციონალური მოძრაობის მიმართ თუ ჩვენი პარტიის მიმართ და ასე შემდეგ. ხა ეს მისი პოლიტიკური პლატფორმა არის და რა თქმა უნდა ჩვენ კამათიც მოგვიწევს, რა თქმა უნდა რაღაცა მიუღებელი იქნება რაღაცა პოზიციები, მათ შორის რაც თქვა, მაგრამ არ მგონია რომ სწორია თავდასხმა და აი რაღაცა ზედმეტი აი ამ სკეპსისის ხაზგასმა მაშინ როდესაც არის ეს ჩამოყალიბების პროცესი. კიდევ ერთხელ მე რომ კითხვები ლეგიტიმურია, რამდენად მტკიცეა ბიძინევაშვილის წინააღმდეგ, რამდენად რას თავაზობს ამ ქვეყანას, ეს ყველა უნდა დაინახოს, საზოგადოება უნდა დაინახოს პირველ რიგში, მაგრამ მე მგონია რომ როდესაც ახალი პროდასალური ძალა, მით უმეტეს ადამიანი, რომელიც პოლიტიკური დევნილია ბიძინევაშვილის, ხო, ახლა ეს ხო ფაქტია, ის ბრალდების ქვეშ არის. მან კონკრეტულად ზარალი ნახა ამ ხელისუფლებისგან, ხო, დაწყებამდე იყო მართლაც ორკესტრირებული თავდასხმა მასზე. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ არასწორი არის ამ ახალი მოთამაშის მიმართ ესეთი დამოკიდებულება, პირიქით უნდა მივესალმოთ გაძლიერებას ყველა პროდასალური ძალის და თავისუფალ კონკურენციაში შევეჯიბროთ ვინმე ადამიანს დაარწმუნებს ამ ქვეყნის პერსპექტივას. და ფინალში მაინც მინდა კითხოთ, აი თქვენ ახლა მოსული ხართ კონკრეტული სიმბოლოთი, ხომ? თვალის ახვევა ვიცით, რასაც ნიშნავს ამ ქვეყანაში. თქვენ განსაკუთრებით აქტიურობთ თქვენი პარტიის მთელი თლიანი შემადგენლობა, მაგრამ თქვენ მათ შორის გახდით დეპუტატი აქტივისტი, რომელსაც ხან სასტვენით ხედავთ პარლამენტში, ხან გარეთ ხედავთ და ასე შემდეგ. როგორ ფიქრობთ ხელისუფლება, რომელიც რაღაცნაირად ასე ითქვა, რომ ითვლის თავებს და ფიქრობს, რომ ეს აქცია სირცხვილია, კრიზისშია, საფუძვლიანად ფიქრობს ასე? აბსოლუტურად არა, პირიქით, მე ვფიქრობ კონკრეტულად იმ ჯგუფმა, რომელიც რუსთაველზე დგას სამი თვე, წარმოუდგენელი პრეცედენტი დადო გამძლეობის და პრინციპულობის. ეს არიან ახალგაზრდა ადამიანები, რომლებსაც უამრავი თავისი საქმეც აქვთ, ოჯახებიც ყავთ, დასვენებაც შეეძლოთ და ასე შემდეგ და არც არავინ არ ავალდებულება. ისინი არც პარტიაში არიან, ან არც რაღაცა ფინანსური ვალდებულება ქონდათ ვინმეს მიმართ, არაფერი გარდა რწმენისა, რომ უნდა იბრძოლოს შენი ქვეყნისთვის, არაფერი ამ ადამიანებს არ ავალდებულებდათ, რომ ამდენი ხნის განმავლობაში წარმოუდგენელი გამძლეობა ეჩვენებინა და ეს მოდელი და მათ შორის ძალიან საინტერესო იდეებია. ეს მედია პროექტი, რაც იქ არის ხო რუსთაველზე. ბევრი საინტერესო იდეა ჩვენ ამ ჯგუფმა, ამიტომ აქ არის სადაც შედეგი, ხო. ჩვენ რომ გახარია, რომლის გადადგომასაც ითხოვდა ეს აქცია და მათ შორის თქვენც არის პრემიერი.
აბსოლუტურად მე საერთოდ არ აქვს დისკომფორტი ამ აქციის მხრიდან. ბიძინევაშვილის ყველას უნდა გვესმოდეს და მე პირველი დღიდან ამ პროტესტების ვიძახით, რომ ბიძინევაშვილის ხელისუფლებასთან ბრძოლა არ არის მარტივი გზა, როდესაც შენ გამოხვალ ქუჩაში, ერთხელ აიღებ დროშას, შეხვდე და თეთრი ცხენით მოხვალ. არა, ეს არის რთული ბრძოლა, იმიტომ რომ ეს არის პოსტსაბჭოთა მენტალობის ადამიანი, რომელიც სუსის, სხვადასხვა ბინძური მეთოდების გამოყენებით, манипулირებით, აი ესეთი ქცევებით, როგორც არის გახარიას დანიშნა პრემიერად, ყველანაირად ეცდება მედიის განადგურებით ასე შემდეგ ეცდება რომ ძალაუფლება შეინარჩუნოს, მაგრამ ეს მუხტი გადადის ახალ ეტაპს, ეს არ არის რომ მუხტი გაქრა, ეს არის პროტესტი. ახლა მე თითქმის მთელი ზაფხული გავატარე რეგიონებში, უბრალოდ ადამიანებს ხვდებოდი და ვესაუბრებოდი, მათ შორის ახალგაზრდებს. მუხტი, ბრაზი და რაც თავარია, სურვილი იმისა, რომ ვიბრძოლოთ ჩვენი ქვეყნისთვის და არ დაუთმოთ ეს ქვეყანა რომელიმე კერძო ჯგუფს, ამ კონკრეტულ შემთხვევაში ბიძინევანიშვილს, მაგრამ ნებისმიერ რომელიღაცა კონკრეტულ რაღაცა დაჯგუფებას, ეს მუხტი არის ძალიან დიდი და ეს მუხტი აუცილებლად მიიღებს თავის ფორმებს და პირიქით ძალიან იმედის მომცემია, რომ ამ სირცხვილეამ ანახა, რომ ახალგაზრდებს შეუძლიათ დღის წესრიგის შექმნა. მარტო ახალგაზრდები, ცოტა კლიშე არის ახალგაზრდების თქმა, ხო, ანუ სხვა ასაკის ადამიანები არიან, მაგრამ აქტივიზმს შეუძლია თავის დღის წესრიგი, იმიტომ რომ ჩანქრალი იყო მანამდე, ზუსტად გავრილოვამდე იყო განცდა, რომ აი რაღაცა პროტესტს აზრი არ აქვს. პირიქით პროტესტს აქვს ძალიან დიდი აზრი და მთელი ამ წლის განმავლობაში მე ვარ დარწმუნებული და ამას გრძნობ და ვხედავ, რომ სწორედ ეს აქტივიზმი თავის ძალიან დიდ როლს ითამაშებს იმისთვის, რომ საერთო პროდასავლური პლატფორმა იყოს ბრძოლის ბიძინევანიშვილთან. ფინალში მე გეკითხეთ, რომ წინა შეკითხვა იყო ბოლო, მაგრამ მინდა რომ ჩვენს ერთ-ერთ მაყურებელს დაუკმაყოფილოთ კითხვის ნიშანი თქვენს პარტიაში დარჩენასთან დაკავშირებით, ასევე გიგი უგულავას პარტიაში დარჩენასთან დაკავშირებით. აქ მაყურებელი გწერს, რომ ინტერნეტში საიტებზე ვრცელდებოდა ინფორმაცია, რომ თქვენ მიდიოდით პარტიიდან. რჩებით თქვენ ევროპული საქართველოს შემადგენლობაში ხართ და იქნებით ნაწილობრივ ეს ხო გიგი უგულავას წასვლასაც შეეხება მართლა აბსოლუტურად ანუ აბსოლუტური აბსურდი არის. ჩემ შემთხვევაში შეიძლება დაბნეულობა ან ეს ჭორები გამოიწვია იმან, რომ მე ძალიან აქტიურად ვარ მართლაც აქტივიზმში, ასე ვთქვათ. და რაშიც არ მოყვებათ ბოლომდე პარტია? არა, აბსოლუტურად არანაირი ბარიერი არ არის და მე მგონია რომ ეხლა არ არის რაღაცების დაშლის და დანაწევრების დრო და ეხლა არის ფუნქციების გადანაწილების და ყველა ფრონტზე ბრძოლის დრო. მე მთელი ჩემი გულით, ენერგიით, იდეით ეს წელი ვაპირებ, რომ ძალიან დიდი დრო დაუთმო აქტივიზმს. ეს იმას არ ნიშნავს, რომ ან ვიღაცას თავს მოვახვევ, ან საიდანღაც წამოვალ, მაგრამ მთელ ჩემ ენერგიას ეს აქტივიზმი პრინციპში პარტიული ინტერესი ხანდახან ვერც გაითვალისწინოთ პროცესში. იცით რა, აი, ნახეთ რატომ გეკითხებით. პარტიული ინტერესი ეწინააღმდეგება ამ აქტივისტურ ბრძოლას, ესე იგი რაღაცაშია პრობლემა. არ შეუძლებელია ამ წელიწადში ჩვენ თუ ეს ვერ დავალაგეთ, რომ ეს ინტერესები ერთმანეთს არ ყვეთ პირიქით იყოს თანხმედრაში, მაშინ არაფერი არ გამოგვიყვება. როცა თქვენ სასტვენით იდექით პარლამენტში და შემადგენლობა თქვენ სირგლები იყო თქვენი პარტიის. რაღაცა მომიჩვენა, რომ მიუხედავად ამ ერთად დგომისა თქვენ ცალკე იყავით. ეს ჩემი პირადი დაპირისპირებაა. კი, აბსოლუტურად მართალი ხართ იმ თვალსაზრისით, რომ ეს სასტვენის საკითხი გადაწყდა ზუსტად 5 წუთით ადრე, ანუ გადავწყვიტე 5 წუთით ადრე დარბაზში შესვლამდე და იმიტომ ჩემმა კოლეგებმა არ იცოდნენ და იქ ადგილზე მომიწიათ, მაგრამ რატო? იმიტომ რომ საერთოდ არ ვაპირებდი იქ სტვენას იმ მომენტში, მაგრამ როდესაც არ შემოუშვეს აქტივისტები იმაში პარლამენტის შენობაში, მაშინ მე უთხარი, რომ თუ თქვენ არ გიშვებენ, მე ავიღებ ამ სასტვენს და მე დავუსტვენ შიგნით. ამიტომ მოლოდნელობა იყო ამ თვალსაზრისით და იყო ცოტა გაურკვევლობა, რომ ხო, კოორდინაციის ჩემი მხრიდან იყო პრობლემა. ალბათ ამან გამოიწვია ასეთ ტიპის არა, ოღონდ არანაირი პრობლემა ყოფილა, თუ ნახეთ მე მთელი პარტია ასე თქვა დამიდგა გარშემო და ჩემი მანდატურის მხრიდან გათრევას ასე თქვა ეწინააღმდეგებოდა. არანაირი პრობლემა ამაში არ იყო და მე პირიქით ეს წელი უნდა იყოს აი ამ საერთო პლატფორმაში არ გულისხმობა ყველას გაერთიანება ერთი რაღაცა პარტიის ან რაღაც ქოლგის ქვეშ, მაგრამ საერთო ინტერესების გამონახვა ამ ბრძოლაში ჩვენ ყველამ და შევძლოთ. ამიტომ და ეს ანახა სხვა ჩვენს ამ აქტივისტებმა ესეც ანახეს, რომ მათ გადალახეს ეს კომპლექსი, რომ აი ჩვენ არ გვინდა პარტიები. პარტიებისთვის არის აქ ყველა პარტიისთვის არის პლატფორმა, უბრალოდ ეს ვერ იქნება მონოპოლიზირებული რომელიმე პარტიის მხრიდან. ეს არის მონოპოლიზირებული იდეით, რომ საქართველოს უნდა იყოს პროდასავლური დემოკრატიული თავისუფალი სახელმწიფო და ამ იდეაში ვინ რა როლსაც ითამაშებს ნებისმიერი პარტია ყველამ ეს როლი უნდა ითამაშოს. მადლობა ელენე ხოშტარიას ევროპული საქართველოს წარმომადგენელს, რომელიც პასუხობდა პოლიტმეტრის შეკითხვებს. ჩვენ დავბრუნდებით უკვე ხელისუფლების წარმომადგენელთან ერთად, ნახოთ რა პასუხები აქვს ჩვენს კითხვებზე ზვიად ძიძიგურს პარლამენტის ვიცე-სპიკერს დროებით.
ზვიად ძიძიგური პარლამენტის ვიცე-სპიკერი ქართული ოცნება საომშვიდობისა ბატონ ზვიად მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის სალომე ზურაბიშვილი და მასთან დაკავშირებული ბოლო სკანდალი მაინტერესებს თქვენ რომელ კატეგორიას მიეკუთვნებით ქართული ოცნების შემადგენლობის რომელიც მიიჩნევს რომ პრეზიდენტს გაუჩალიჩეს ეს სიტყვა დღეს გამოიყენა თქვენმა ერთ-ერთმა თანაგუნდელმა თუ რომელიც ფიქრობს რომ ეს პრეზიდენტის უფლებაა და უცვლებები იქნება იქ არ არის ცუდი და მორატორიუმი სწორია და უბრალოდ უფრო რბილი რაცა შეფასებებისკენ იხრება. ნინო, კითხვა იმდენ პლანიანი იყო, რომ ახლა ერთ წინადადებაში ამას ვერ უპასუხეთ. მე არ ვიცი რომელ კატეგორიას მივეკუთვნები. პირველად თავიდანვე მინდა დავაფიქსირო, რომ ძალიან სამწუხარო ფაქტთან აგვაქვს საქმე. ეს სამწუხარო ფაქტი გამოიხატება იმაში, რომ კვლელები აღმოჩნდნენ შეწყალებულთა სიაში. ეს არის ისეთი მოვლენა, როდესაც აი ესეთი ჰუმანური აქტი, რასაც შეწყალება ქვია, რომელიც საზოგადოების განთლიანებას და ჰარმონიას უნდა იწვევდეს პირიქით საზოგადოებაში, პირიქით გამოიწვია საზოგადოებაში დაპირისპირება, უკმაყოფილება და ბუნებრივი ამბავიც გახლავთ ეს. ამიტომ ეს არის კატეგორიულად მიუღებელი და თავად ქალბატონი სალომეს დღეს გამობძანდა და თქვა, რომ მათ პირდაპირ არ უხსენებია, მაგრამ თქვა, რომ ეს იყო ჩემი გადაწყვეტილება, როგორც პრეზიდენტის და შეცდომებისაგან არც მე არა ვარ დაზღვეული. მე მაგალითად მიმაჩნია რომ როდესაც რამდენიმე 1000 ადამიანი მოგმართავს შეწყალების მოთხოვნით, შემდეგ ეს რამდენიმე 1000 ადამიანი რომ გაფილტრდა, რომ დაიყვანო 30-მდე, 20-მდე, 10-მდე, რამდენადაც აპირებ დაუშვათ რომ ესეთი ტიპის გადაწყვეტილება მიიღო, ამან რაღაც ფილტრი უნდა გაიაროს. წინა პრეზიდენტის პირობებში კომისია არსებობდა, რომელიც კომისიაც სწავლობდა ამ საქმეებს. დღეს მე რამდენად ვიცი პრეზიდენტის ადმინისტრაციაში ასეთი ტიპის კომისია არ არის. ამიტომ შეუძლებელია რომ ასეთი ტიპის სხვა მასალა სრულყოფილად და სწორად იქნას დამუშავებული. იმიტომ კიდევ ერთხელ გეუბნები, მე ვიყავი თვითონ პატიმარი და ვიცი ახლა პატიმრისთვის შეწყალების უფლება ეს არის ერთ-ერთი ფუნდამენტური უფლება და რა თქმა უნდა ახალი პრეზიდენტის პირობაში წავიდოდა მასიური განცხადებების წერა შეწყალების თავად. თქვენ როგორ ახსნას უძებნით? ან შესაძლოა ინფორმაციაც გაქვთ რა მოხდა? მან დღეს აიღო პასუხისმგებლობა, რაც ერთი შეხედვით ბატონო სწორია, რა თქმა უნდა მის ხელმოწერა და მის პასუხისმგებლობაა, მაგრამ თქვენ რა ინფორმაციას ფლობთ? ვინ მიაწოდა ეს სია? რა ტიპის კომუნიკაცია ჰქონდა მას აი ამ სიის შედგენამდე და ვისთან? არ ვიცი, გულწრფელად გეუბნებით, მე ნინო ერთსაც ვიტყვი მორატორიუმთან დაკავშირებითაც მე მაქვს ჩემი პოზიცია, ეს ჩემი პოზიცია გახავთ ესეთი, რომ მორატორიუმი გამოაცხადოს საკონსტიტუციო საკითხზე, იმ საკითხზე, რომელიც შენ მონიჭებული გაქვს დისკრეციული უფლება გაქვს კონსტიტუციით მონიჭებული, მაინტერესებს რას ნიშნავს ეს მორატორიუმი. ეს არის სამართლებრივი ტიპის რაღაცა ტიპის მორატორიუმი თუ ეს არის რაღაცა ვადის აღება იმისათვის, რომ დაუშვათ შემდგომში მსგავსი ტიპის რაღაცა საშინელებები არ მოხდეს. ბატონ ზვიად, სწორედ აქ არის კითხვა, რომ იმის გამო რომ მან დაუშვა შეცდომები, მისი შეცდომების გამო სხვებმა, ვინცაც შესაძლოა მართლაც და ეკუთვნოდეს და ძალიან ბევრია ასეთი, ჩვენ ვიცით, ვინც იხდის ძალიან ძიმე სასჯელებს მინიმალური რაღაც პრობლემების გამო, მათ შორის ნარკოტიკების და ასე შემდეგ გამო, აი ამის გამო, თავის შეცდომის გამო ჯის მათ, ვისაც შესაძლოა ეს ეკუთვნოდეთ ქვეყნის კონსტიტუციით. ეს რა ტიპის გამოსავალია? არ არის ჩემთვის ეს გამოსავალი, ამიტომ ვამბობ, მორატორიუმში ჩემთვის არის საინტერესო, რას გულისხმობს ქალბატონი პრეზიდენტი. ეს არის რაღაცა ტიპის სამართლებრივი რაღაცა ტაიმაუტის აღება თუ ეს არის უბრალოდ დროის აღება იმისათვის რომ რაღაცა ტიპი თქვენ თუ არ იცით ჩვენ რა ვქნათ თქვენ პარლამენტის სპიკერი ხართ და მე მოქალაქე ვარ მით უმეტეს კიდე კითხვის დასმის მაინც მაქვს რა ქვია კომფორტი რა ქნან მოქალაქეები ვინც არ იცის საერთოდ რა საკითხია ნინო აუცილებლად ამასთან დაკავშირებით ჩვენ ინფორმაცია სრული ინფორმაცია გვექნება ძალიან მოკლე ხანში იმიტომ რომ აქ ძალიან მოკლე ხანში არის ამაზე პასუხი გასაცემი იმიტომ რომ კიდევ გეტყვით ერთხელ რომ ჩვენ ყველანი ვინც სალომე ზურაბიშვილს ხარს უჭერდით პასუხისმგებლობას გძნობთ ამის გამო და ეს სხვაგვარად არ შეიძლება რომ იყოს იმიტომ რომ თქვენ გახსოვთ როგორი არჩევნები ჩატარდა ეს არჩევნები იყო ძალიან პოლარიზებული და ძალიან რადიკალურად დაპირისპირებული ბანაკებს შორის ჩატარებული არჩევნები და პრეზიდენტის ყველა გადაწყვეტილება დიდი გამადიდებელი შუშით არის ასე ვთქვათ შემოწმებადი ყოველ თავის რაღაცა წუთში და მომენტში. ამიტომ მე ვფიქრობ რომ იქნება სამწუხარო ფაქტები რომელიც ჩვენ
ნახეთ ამ შეწყალების აქტთან დაკავშირებით, იმაში მაინც გამოგვადგეს, რომ ერთხელ და სამუდამო წერტილი დაესვას ამ შეწყალების პრაქტიკასთან არსებულ კითხვებს. მე გეტყვით, წინა პრეზიდენტის შემთხვევაშიც, იმის წინა პრეზიდენტის შემთხვევაშიც შეწყალების აქტებთან დაკავშირებით მუდმივად იყო საზოგადოებაში კითხვები. ჩემთვის ძალიან სამწუხაროა, რომ დოკაცრავად, აი ერთ კითხვას დავსვამ, მე მინახავს და ჩვენ გვინახავს ყველას რა ამ კაცრები იყავით გიორგი მარგველაშვილის მისამართით და დღეს ძალიან ლოიალურად არა ლოიალურია, ყველამ დააფიქსირა, რომ არ ეთანხმება, ემიჯნება, მხარს არ უჭერს, მიუღებლად მიაჩნია. ეხლა დანარჩენი მე დარწმუნებული ვარ, რომ პროცესი თვითონ გაჩვენებს შემდგომში უკვე როგორ გაგრძელდება. რაც შეეხება შეწყალების უფლება და პარლამენტი. ასეთაც დღეს ბევრი საუბარი იყო. მე არ მიმაჩნია, რომ პარლამენტმა რაღაცა ტიპის საკანონმდებლო ისინი პარამეტრები და რეგულაციები და ჩარჩოები უნდა შემოიღოს. ეს არ არის სწორი, ეს უკვე აღარ არის მაშინ შეწყალების აქტი და პრეზიდენტი, რომელიც ჩვენ ახალი კონსტიტუციით ავირჩიეთ ისეთ პერსონად, რომელიც არის ზეპარტიული, რომელიც ზემოდან დგას დაუშვათ პოლიტიკურ მოვლენებზეც, პროცესებზეც და რომელსაც სწორედ ასეთი ჰუმანური აქტების განხორციელების დისკრეცია და უფლება აქვს, ის თავისი ამ აქტებით უნდა ამთლიანებდეს საზოგადოებას. ამიტომ ვფიქრობ, რომ ქალბატონმა სალომეც ეს ბრძანა დღეს თავის გამოსვლაში და დარწმუნებული ვარ, რომ ასეთი მიმართულებით, თორემ თუ პარლამენტმა დაადგინა ახლა პარამეტრები, რომ ამის შეწყალება შეიძლება, იმის შეწყალება, თუ კი ეს კანონში გაიწერა და კანონი მაშინ პირდაპირ კანონმა შეიწყალოს, რა საჭირო არის მაშინ პრეზიდენტი და პრეზიდენტისთვის ასეთი ტიპის კონსტიტუციური უფლების მინიჭება. თან ეს ამაში უმრავლესობა ჩამოყალიბებულები არ ხართ, რომ ბევრმა თქვა, რომ მე ვინაიდან კარგია თუ ეს იქნება კანონმდებლობით გაწერილი. მე ვამბობ ჩემს მოსაზრებას. რა ტიპის ხარდაჭერა აქვს თქვა თქვენს მოსაზრებას თუ არის მოთელი, ანუ ვინ არის მომხრე მოსაზრებასთან დაკავშირებით მე გეტყვი ჩემ კოლეგებთან, ვისთანაც დღეს საუბარი მქონდა, ყველანი პრინციპში ეთანხმებიან იმას, რომ ეს არის პრეზიდენტის კონსტიტუციური უფლება და აქ ჩვენ ვერ შევალთ ამ მინდორზე, მაგრამ თუ არის საჭირო რაღაცა დამადე სტრუქტურის ან რაღაცა სამუშაო ჯგუფის შექმნა იმისათვის, რომ დაუშვათ დახვეწოს თვითონ პრეზიდენტმა და მისმა ადმინისტრაციამ როგორ უნდა განხორციელდეს შეწყალება. მე გეტყვი, რომ შეწყალებასთან დაკავშირებით ნინო მე რაოდენობებთან დაკავშირებითაც უნდა გითხრათ, რომ მუდმივად კითხვა არსებობდა. არ შეიძლება, რომ ქვეყანაში, რომელსაც აქვს თავისი დამოუკიდებელი სასამართლო, შეწყალება ხორციელდებოდეს ძალიან ბევრი პატიმრის მიმართულებით. მე ახლა პატიმრებმა მაპატიონ ამას რო ვამბობ, მაგრამ არ შეიძლება ასეთი. ეს უნდა ხდებოდეს მხოლოდ განსაკუთრებული შემთხვევებისთვის, მხოლოდ განსაკუთრებული ისეთი მომენტებისთვის, რომელიც საზოგადოებაში პირიქით გამოიწვევს კეთილგანწყობას და ნამდვილად ქვეყანას რომელსაც აქვს დამოუკიდებელი სასამართლო. ეს თქვით, კი ბატონო, რაც ჯერ კიდევ კითხვის ნიშნის სპეციალისტ სამწუხაროდ. მე მიმაჩნია, რომ ყველაფერი ფარდობითია და ჩვენ ქვეყანაში დღეს ისეთი სასამართლო გვაქვს, რომელიც მე არ მახსოვს უახლოესი ისტორიის მანძილზე დამოუკიდებლობის ხარისხის თვალსაზრისით. თქვენ მიგაჩნიათ. კი, ეს ჩემი პოზიცია. რაც შეეხება პასუხისმგებლობას, თქვენ თქვით, რომ პასუხისმგებლები ამ გადაწყვეტილების თანამოზიარეები ხართ, ვინაიდან თქვენ აქტიურად მოუწოდებდით თქვენს მხარდამჭერებს აგრესიული კამპანიითაც, რომ ხარი დაეჭირათ ზურაბიშვილისთვის. აი რა შეგიძლიათ უთხრათ ახლა ადამიანებს, ვინც ჩვენ გვიყურებენ, სოსოქოიავას ოჯახს, დავით ოთხმეზურის ოჯახს, თარაშ მუკმანიანის ოჯახს, მე როგორც ვიცი, ნამდვილად დავით ოთხმეზურის ოჯახი, სოსოქოიავას კი ბატონო, ოჯახი დავით ოთხმეზურია გარდაცვლილი. სოსოქოიავას ოჯახის ნაწილი ყოველ შემთხვევაში რაც მე ვიცი, თქვენი გულმხურვალე მხარდამჭერი იყო. იყვნენ, დიახ. იყო. და ეს მათი სკეპსისი, მათი გაუცხოება თქვენთან რაც შესაძლოა გადაწყვეტილებამ გამოიწვია, სავარაუდოდ შესაძლოა გადაედოს თქვენ მომხრეთა დიდ წრეებს. რა თქმა უნდა, მე კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ მეც ვარ იმ გულდაწყვეტაშიც ეს ოჯახები არიან ნამდვილად და მიმაჩნია, რომ ჩვენ წერტილი საბოლოოდ ახლა რა არის იცით რადიკალიზმი ამ საქმეშიც არ გამოდგება. მე ერთ რამეს ვიტყვი, მე ქალბატონი სალომეს კეთილსინდისიერებაში, წესიერებაში ეჭვი ერთი წამით არ მეპარება, იმიტომ დიდი ხანია ქალბატონ სალომეს ვიცნობ და მე მინდა ვთქვა, რომ ეს იყო ჩვენი არ ვიცი, კიდევ ერთხელ ვამბობ, როდესაც 4000 არიცით რასთან გაქვთ საქმე, მაგრამ კეთილსინდისიერებაში ეჭვი არ გეპარებათ, როგორც ფორმულა ისე გვეუბნებით. გეტყვით, მე თავიდანვე თქვენ პირველივე კითხვაზე გიპასუხეთ და ვფიქრობ, რომ გასაგებად ჩამოყალიბდა, როდესაც 4000-ზე მეტი პატიმარი მოგმართავს შეწყალების მოთხოვნით შეუძლებელია თუ რაღაც ტიპის სტრუქტურა არ აქვს, რომელიც აქ მოგეხმარება, რომ გაფილტრო და სწორ ამბავამდე ეს მიიყვანო, ისე შეუძლებელია, რომ ამ ზღვა მასალას გაართვა პრეზიდენტის. არ ვიცი.
აი ამასთან დაკავშირებით მაქვს სწორედ იმედი, რომ აი ესეთი ტიპის სტრუქტურა, ასეთი ტიპის რაღაცა ორგანო პრეზიდენტის ადმინისტრაციაში აუცილებლად ჩამოყალიბდება და ერთხელ და სამუდამოდ ამასთან დაკავშირებით იქნება შეწყალების თემებთან დაკავშირებით იქნება კითხვის ნიშნები მოხსნილი. მე ეს მინდა უთხრა დავით ოთხმეზურის ოჯახსაც, ქოიავას ოჯახსაც, ყველასაც, რომ ეს სამწუხარო ფაქტი, რომელიც მოხდა და რომლის წინაშე ჩვენ ყველანი ვდგავართ, ყველამ ვისურვოთ, რომ ეს იყოს ბოლო საქართველოს ცხოვრებაში, რომ მსგავსი ტიპის არაფერი არ განხორციელდეს. ეს ახლა მოხდა ასეთი ტიპის ფაქტი, ჩვენ ყველანი ამ რეალობის წინაშე ვდგავართ. მე კიდევ ერთხელ გეუბნებით, გულწრფელად ვარ, მე თვითონაც შეწუხებული და ის რაც მოხდა არის ჩემის აზრით კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ უფრო მეტად სტრუქტურიზებული უნდა იყოს ყველა თემა პრეზიდენტის ადმინისტრაციაში, მიუხედავად იმისა, რომ პრეზიდენტი ჩვენი არის სიმბოლური დატვირთვის ამ საპარლამენტო ცხოვრებაში, პრეზიდენტი როგორც პოლიტიკური ფიგურა, მაგრამ ერთ-ერთი მისი უმთავრესი ფუნქცია სწორედ შეწყალების აქტის განხორციელებაა და დარწმუნებული ვარ, რომ ეს სტრუქტურა ისე დაიხოცება, რომ ჩვენ აქ ბატონო ზვიად, თქვენ ამბობთ, რომ ხართ შეწუხებული, არ ხართ აღშფოთებული, როგორც იყავთ თქვენ, მაგალითად თქვენი გუნდის წევრები მარგველაშვილის შემთხვევაში. მარგველაშვილის შემთხვევაში შეწუხებული ვარ, რომ მარგველაშვილიც ჩვენი გუნდიდან გახდა პრეზიდენტი. მთელი კამპანიები იყო ტელევიზიებით, რომლებიც მე მელაპარაკებით ნინო და ჩვენთან დაკავშირებით შემიძლია გითხრათ. კარგი, თქვენ კი გელაპარაკებით, მაგრამ თქვენ ბუნებრივია ოცნებას წარმოადგენთ, ამიტომ ვრცელდება თქვენზე ეს კითხვები და პასუხებიც შესაბამისად თქვენგან რაც მოდის მე ვიღებ როგორც საქართველოს პასუხებს. კარგი, აი ნახეთ, ვისგან გაიგეთ თქვენ ამ შეწყალებების შესახებ, ამ სამაგვარ რომ გამოჟონა გუშინ მეოთხემ კიდე მოწებნილი ყოფილი მედიისგან, ხო? ნახეთ, როგორც აღმოჩნდა, სუმცირე იუსტიციის სამინისტრომ ამ ის შესახებ იცოდა, ხო? იმიტომ რომ წულკენმა გუშინ თქვა, რომ იქ დაადასტურა, რომ კიდევ ერთი ძებნილი იყო და პრეზიდენტს არ უკითხავს მათთვის და არ იქნებოდა ცუდი თუ უკითხავდა ამ სიაზე აზრს, ხო? ანუ თქვენმა ერთ-ერთმა სტრუქტურამ ეს ამბავი იცოდა. თავრობის კი ბატონო. იყო თუ არა საჭირო ამ ამბის თქვენი მხრიდანვე გაჟღერება. თუ კი კეთილსინდისიერი ხელისუფლება ყავს ამ მომრჩეველს. კეთილსინდისიერზე არ არის ლაპარაკი. არსებობს საპარლამენტო შტო ხელისუფლების, არსებობს სამთავრობო შტო. კი, მაგრამ თქვენ მთავრობას პასუხს აგებთ და თხოვთ კიდევ. კი, როგორ არა, გთხოვთ პასუხსაც და ყველაფერი და ვინაიდან ეს თემა უკვე პარლამენტის განში საგანი გახდა, რა თქმა უნდა, ამას ჩვენ შევისწავლით და ვნახავთ მთავრობასთან რა ინფორმაცია იყო, როგორი ტიპის ურთიერთობა ქონდა მთავრობასა და პრეზიდენტის ადმინისტრაციას, ამას ყველაფერს გავარკვევთ, მაგრამ ჩვენ ხო ხშირად იმაზე გვაქვს საუბარი, რომ საპარლამენტო, აღმასრულებელი და სასამართლო ხელისუფლებები ერთმანეთისაგან უნდა იყვნენ დისტანცირებულები. ეხლა ის რომ იუსტიციის სამინისტროს ჰქონდა დაუშვათ რაღაც ინფორმაცია, პარლამენტმა რატო არ იცოდით, შეუძლებელია ახლა ჩვენ ყველაფერზე. რატომ არ შეიძლებოდა ჩვენ ვცოდნოდა, თუ კი იუსტიციის სამინისტრო შეწუხდა ამ სიის გამო? არ აღშფოთდა შეწუხდა, ბატონო, რატომ არ უნდა იცოდეს ამ ქვეყნის მოქალაქემ ამ შესახებ? თემა ნინო აქ ის არ არის ჩვენ, ესე იგი, რატომ არ ვიცოდით? ანუ დაიფარეთ თუ არა სალომე ზურაბიშვილს დააფარებდით თუ არა ხელს ეს ამას რომ არ გამოეჟონა ამ ინფორმაციას დატოვებდით თუ არა კონფიდენციალურად ამას ვარკვევ. აქ თავარი პრობლემა თქვენთვის გამოდის რომ არის ის რომ გაჟონა. არა, გაჟონა არ მithქვია, მე ჩვენ გავიგეთ მედიის საშუალებით ეს ინფორმაცია. მაგრამ სხვა რეაგირება გავაკეთეთ ამაზე. რაც შეეხება იუსტიციის სამინისტრომ იცოდა, რა იცოდა, როგორ იცოდა, ამას კიდევ ერთხელ გეუბნებით, როდესაც ეს პროცესი წავა, ამის შემდეგ ჩვენ უფრო დეტალური პასუხები გვეცოდინება. ახლა არ ვიცი ამასთან დაკავშირებით პასუხები, ამიტომ თუ თქვენ გაქვთ ისეთი წარმოდგენა, რომ ახლა რა ინფორმაციებიც იუსტიციის სამინისტროს ან სხვა სამინისტროებს აქვთ მთლიანობაში პარლამენტისთვის ეს აპრიორი ყველა ინფორმაცია ცნობილია ინფორმაცია ჩვენ ღებულობთ მას შემდეგ როდესაც ამა თუ ინფორმაციას გამოვითხოვთ ხოლმე არ გამოგვითხოვია ჩვენ ამაზე ინფორმაცია მაინტერესებს რა ნახეთ გამოითხოვთ სიას სრულად აქვს თუ არა საზოგადოებას უფლება იცოდეს ვინ არის კიდევ 34 კაცს შორის ახლა უკვე დღეს როცა ამხილვე ეჭვს ქვეშ დადგა პროცესი არის თუ არა ვალდებული, გავიგეთ შეიძლება კანონით არ იყოს ვალდებული პრეზიდენტი რომ გვითხრას ვინ არის სუმცირე, გავიგეთ რომ არ გვეუბნება რატომ არის, მაგრამ ვინ არის ამ პირველ რიგში რაც მინდა დავაფიქსირო და ვთქვა, ის რომ ეს ამბები გახდა საზოგადოების, ფართო საზოგადოების მსჯელობის თემა ეს სულაც არ მიმაჩნია რომ ცუდი მოვლენაა და გეტყვით რატომ არ მიმაჩნია იმიტომ რომ ასეთი ტიპის მოვლენებმა საფუძველი უნდა დაუდოს იმას რომ ჩვენ აღარ მოგვიხდეს ასეთი
რაღაცა ფაქტების წინაშე მომავალში დადგომა. ეს აუცილებელია. ის რომ ეს მედიამ გამოიტანა და ყველა პოლიტიკური პარტია და ყველა არასამთავრობო ორგანიზაცია და ყველა პერსონა, ვისაც კი აზრის გამოთქმა ჩვევია ხოლმე საჯაროდ, ყველანი ამაზე ლაპარაკობენ, ამაში ცუდი არაფერი არ არის. ამიტომ საჯაროებაში ყველაზე დიდი გამოსავალია ყველა კრიზისი მით უმეტეს. ეს ყველაზე კარგი პროცესია, უბრალოდ აქ საუბარია იმაზე, რომ ჩვენ არ ვიცოდით ამის შესახებ და გავიგეთ გვიან. იცოდა ხელისუფლების ერთ-ერთ მასშტაბ, მაგრამ ჩვენ მათგან ეს ამბავი არ გაგვიგია, მიუხედავად იმისა, რომ მის არ დაეთანხმა პრეზიდენტის პროცესში. აღმასრულებელი ხელისუფლებისგან ჩვენ გამოთხოვილი გქონდა თუ არა ეს ინფორმაცია, არ გქონია გამოთხოვილი. ეხლა გარწმუნებთ, რომ ეს ყველაფერი გახდება საჯარო, დარწმუნებული ვარ, ეს მორატორიუმი, რაც ქალბატონმა სალომემ გამოაცხადა, ეს დრო დარწმუნებული ვარ, რომ ეს არ იქნება დიდი დრო, ეს იქნება რაღაცა გონივრული დრო იმისათვის, რომ შესაბამისი სწორი სტრუქტურა ჩამოყალიბდეს, რომ შეწყალების თემები იქნას დახვეწილი და ისე რომ კითხვის ნიშნებს აღარ ეჩენდეს, ისე განხორციელდეს მომავალში ეს აქტები, რაც შეეხება იმას, რომ პრეზიდენტს ეს უფლება არ ქონდეს, კატეგორიულად არ ვეთანხმები, რაც შეეხება იმას, რომ კრიტერიუმები პარლამენტმა განსაზღვროს, ამასაც კატეგორიულად არ ვეთანხმები, იმიტომ რომ ეს უკვე არსობრივად სრულიად სხვა მიმართულებით მიდის. გადავიდეთ შემდეგ საკითხზე, ხაზარაძე, მისი მოძრაობა ლელო და მისი დღევანდელი პრეზენტაცია რაცა ტიპის შტაბ-შტილება ალბათ გექმნებათ. გაინტერესებთ პროცესი, მიგაჩნიათ ის კონკურენტად აი ამ დიდ პოლიტიკურ ბრძოლაში, რაც 20-20-მდე უნდა გქონდეთ და ფიქრობთ, რომ ის იქნება თავარი ეს თქვათ ცენტრი აი ამ ოპოზიციური ველის. ნახოთ ჯერ ნინო, მე რა პირი უჩენს თქვენთვის, როგორც გაცილებით მეტი გამოცდილების მქონე პოლიტიკოსისთვის იმ გუნდში გამოცდილება რომ აქვს, იმიტომ გეტყვით, რომ ჯერ ვერაფერს ვერ გეტყვით. იქიდან გამომდინარე, რომ მე არ მომისმენია ამ მრჩეველს, რაც პირდება ბატონი ხაზარაძე და ბატონი ჯაფარიძე. ახლა ანაკლის თემით არჩევნებში წასვლა არ ამგონია რომ ეს იყოს მათი ღერძი მიმართულება. ეს არის ამომრჩეველს რას პირდები, კონკრეტული გეგმა რა გაქვს ამომრჩეველთან, იმის მიხედვით გვექნება ჩვენ შემდეგ კონკურენტები არიან, არ არიან კონკურენტები. ზოგადად, ჩემი პოზიცია რაც არის, არაერთხელ დამიფიქსირება მათ შორის თქვენთან ეთერშიც, რომ რაც უფრო მეტად იქნება დივერსიფიცირებული პოლიტიკური მინდორი, მით უკეთესია საქართველოსთვის. და ის რომ ჩვენ გადავედით პროპორციული არჩევნების სისტემაზე, ეს იძლევა გადავედით უკვე ახლა გადაწყვეტილება მიღებული გვაქვს, საპარლამენტო კომისია დადის და საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვების პროცესი მიმდინარეობს საზოგადოებასთან ერთად. დასრულდება რა თქმა უნდა. ამ პროცესის წარმატება დასრულდება. ნინო, დასრულდება ისე რომ ორპოლუსიანი არჩევნები 2020 წლისთვის დასრულდება. რა წელს აიღებს ამ არჩევნების შედეგად რამდენი მანდატი შეხვდება ბატონ ხაზარაძეს, რამდენი შეხვდება ქალბატონ ელენე ხოშტარიას პარტიას, რომელიც ახლა თქვენთან ბრძანდებოდა ეთერში რამდენი. ეს არის ყველაფერი დამოკიდებული იმაზე, რაც შესთავაზებენ ამომრჩეველს. ჩვენ ძალიან კარგად ვიცით რა გამოწვევების წინაშე ვდგავართ, ამიტომ გეტყვით, რომ მნიშვნელოვანია თვითონ ხალხთან გასაუბრება, ხალხთან იმ პროგრამების შეთავაზება, რომლის გამოც ჩვენ მათ მხარი უნდა დაგვიჭირონ. ეს არის ის რეალობა, რომელ რეალობაშიც ვართ და მეტი კიდე ერთ რეალობას გეტყვით მე თქვენ, რომ დაახლოებით, არ ვიცი, მე წარმოდგენილი მაქვს, დაახლოებით 30-მდე პოლიტიკური სუბიექტი მიიღებს არჩევნებში მონაწილეობას. სადაც საჭირო იქნება კოალიციური შეთანხმება. აუცილებლად იქნება კოალიციური შეთანხმება საჭირო და მე ვფიქრობ, რომ საქართველო მიდის პოლიტიკურად იმ კონდიციამდეც, როდესაც მან პირველად თავისი ცხოვრების ისტორიული, აი უახლოესი ისტორიის პირობებში პირველად უნდა მიიღოს მსგავსი გადაწყვეტილება კოალიციური მთავრობის ჩამოყალიბებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ეჭვი არ მეპარება ქართული ოცნების ლიდერობაში, მე მინდა გითხრათ, რომ ეხლა ის რომ დამოუკიდებლად რომელიმე პარტიამ ჩამოაყალიბოს მთავრობა 50+1 ხმა აიღოს, ეს ძალიან ნაკლებად შესაძლებელი მგონია. იმიტომ რომ ძალიან დიდი კონკურენცია იქნება პოლიტიკურ ველზე და სხვათა შორის ერთ რამესაც გეტყვით, მე დარწმუნებული ვარ, ხანდახან ჩემი კოლეგები ამაში არ მეთანხმებიან, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ უპრეცედენტო აქტივობის არჩევნებს მივიღებთ ჩვენ 2020 წლისთვის. მანამდე არსებობს კონკრეტული გამოკითხვები, რომლებსაც ზოგჯერ ეთანხმება ხელისუფლება, ზოგჯერ ეთანხმება თვითონ ინსტიტუტს, ვინც აკეთებს, მაგრამ არ მოწონს ის ორგანიზაცია, ვინც ველზე მუშაობს, რაღაც კონკრეტული შეუთანხმებლობები არის, მაგრამ ფაქტია, რომ ქვეყანაში გაჩნდა ტენდენციები სიღარიბის არასწორად განვითარების
დიდი მაჩვენებელია საზოგადოებაში, რომ ქვეყანაში არასწორი მოვლენები ვითარდება ხელისუფლების მხრიდან. გაჩნდა რაღაცა დიდი მაჩვენებელი ნოსტალგიით შეპყრობილი საბჭოთა კავშირზე და ძალიან ძიმე მაჩვენებელია, როდესაც ამ მონაცემში არის 35 წელს და მის ქვემოთ ყოფი ადამიანების რაოდენობა, სოლიდური, ვინც არც კი თქვათ ზოგი მათგანი არც დაბადებულა საბჭოთა კავშირში. როგორ ფიქრობთ ამ ტენდენციების გაჩენაზე პასუხისმგებელი ხართ ქართული ოცნება? ყველაფერზე პასუხისმგებელი ვართ, რაც ხდება ბოლო 8 წლის განმავლობაში ქვეყანაში. ამიტომ კიდევ ერთხელ ვამბობ, 2020 წლის არჩევნებზე გადაწყვეტს ქართველი ხალხი, ვის დაუჭიროს ხარი. რაც შეეხება კვლევებს, მე კიდევ ერთხელ დავაფიქსირებ ჩემს პოზიციას, რომელიც მუდმივად მაქვს. მაშინ, როდესაც საქართველოში კვლევები რეალურად დაეთანხმება არჩევნების შედეგებს, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანი კვლევა არის ჩემი აზრით, მაშინ მე გამიჩნდება კვლევების მიმართ მეტი ნდობა. არა მაქვს კვლევების მიმართ ნდობა და გეტყვით NDI-ის კვლევაზე, რომელმაც 11%-იანი ნდობის პროცენტი დაუწერა ქართულ ოცნებას 2012 წლის არჩევნების წინ და მერე ქართულმა ოცნებამ 55% აიღო. მართალია მაშინ იყო შიშის ფაქტორი, რომ ოპოზიციას ვერ აცხადებდა, მაგრამ ათასი ალგორითმია, ნინო და ისეთი კომპეტენტური ორგანიზაცია, როგორიც არის NDI, მე მგონი ამ ალგორითმების ამოხსნის ხელოვნებას უნდა ფლობდეს, ვისაც ისინი დაიქირავებენ. რომ თქვენ სინამდვილედ მუშაობს NDI-ს. არა, ამის თქმება. მაგის თქმა არ მინდა. ეს ტენდენციები რაზომილია ამ კონკრეტულად მოგონილია. მე უბრალოდ როდის მოხდება საქართველოში, რომ საქართველოშიც რაც ციფრებს დადებს კვლევა, შემდეგ არჩევნები 1 ან 2%-იანი ცნობილებით გაიმეორებს. ზოგადად ყველაფერი. კი ბატონო, და ამ კვლევაზეც მინდა უბრალოდ ერთი კითხვა დავსვათ. თქვენ ბრძანეთ, რომ ნოსტალგია არის გაჩენილი საბჭოთა კავშირის დაშლაზე, წუხილს გამოთქვამს ქვეყნის მოსახლეობის 51% და 78% ამბობს, რომ კარგია ევროკავშირში და ნატოში გაწევრიანება. მე ვფიქრობ, თვითონ კითხვების ფორმულირებაც რაღაცა ცოტა უფრო ზუსტად რო იყოს ჩამოყალიბება. ახლა ის, ვინც საბჭოთა კავშირის დაშლაზე, ესე იგი, გულდაწყვეტას გამოთქვამს, ის ადამიანი რატომ არის ნატოს და ევროკავშირში ინტეგრაციის მომხრე. არ ვფიქრობ, რომ კითხვები არის იმდენად სწორად ფორმულირებული, რომ ამ კითხვების შედეგად ჩვენ ვებულობთ ჰიპოთეტურად ვიღაცა სიღარიბის ზღვარზეა დღეს ახსოვს, რომ საბჭოთა კავშირის დროს არ იყო ღარიბი და აქვს იმედი, რომ ოდესმე თუ შევა ევროკავშირში არ მოყვებით, იმიტომ რომ აქ თქვენ რო ამბობთ, შეიძლება ეს ასეა, მე შეიძლება გიყოს, რომ შეიძლება ეს ასეა. ანუ ეს ციფრები მოიცავს ამ შესაძლებლობებსაც, ამის თქმა მინდა, რომ შესაძლებლობარდეს ეს კითხვები და პასუხები. გაცილებით უფრო. კარგით, მე სოციოლოგი არ ვარ, ამიტომ კი ბატონო. სოციოლოგი მეც არა ვარ, მაგრამ მე ვარ, ესე იგი, პრაქტიკულ პოლიტიკაში საქმიანობის დიდი გამოცდილება მაქვს და კიდევ ერთხელ მინდა თქვა, როდესაც დაემთხვევა კვლევები და არჩევნების შედეგები. ახლა პოლიტიკური კვლევებიც გამოქვეყნდება რამდენადაც ვიცი მოკლე ხანში და კიდევ ერთხელ თქვენ ეთერში სხვათა შორის შეგიძლიათ ამოწიოთ ძველი ეთერები, ნახოთ სულ ამას ვამბობ. და სულ ამას გავიმეორებ, სანამ არ დაემთხვევა. რო დაემთხვევა, იმის მერე ხელებს ავწევ და ვიტყვი, რომ აი რასაც ამბობენ, ეს არის რეალური სურათი, რაც არის ჩვენს ქვეყანაში. თქვენი საკუთარი პარტიის კვლევები არ ემთხვევა ხოლმე ხშირად. მეორე ტურამდე მზეიმობთ ხოლმე გამარჯვებას, მე აღმოჩნდება, რომ მეორე ტურია. ესე მოხდა არა ერთხელ მერის არჩევნების დროს, მერე პრეზიდენტის არჩევნების დროს. მე როდის გამოვთქვი კმაყოფილება რომელიმე კვლევაზე. არც ერთ კვლევაზე მე გეტყვით, რომ კვლევების გადაქცევა, ესე იგი, სახელმწიფო, რა თქმა უნდა, ტენდენციები ჩანს. ტენდენციები ყველა კვლევაში ჩანს, მაგრამ ტენდენცია შეიძლება თუ აჩვენებ რაღაცას 80%-იანს და აჩვენებ 50%-იანს, ეს სხვადასხვა რამაა. კიდე ერთ ტენდენციას გეტყვით. 50%-ზე მეტი 2012 წლის არჩევნების წინ თვლიდა, რომ ქვეყანა ვითარდებოდა სწორი მიმართულებით და მერე 55%-მა მხარი ქართულ ოცნებას დაუჭირა. ესეც ხომ არის წინააღმდეგობა, თუ ამბობ, რომ ხელისუფლება პარტია ქვეყანას სწორი მიმართულებით უძღვება და ყველაფერი არის რიგზე, მაშინ რატომ ირჩევ ოპოზიციურ პარტიას? 2012-ში ძალიან სპეციფიკური მოცემულობა იყო ალბათ დამეთანხმებით, განსაკუთრებით იმ კადრების გამოქვეყნების შემდეგ ძალიან დიდი მუხტი გამოიწვია. დაგეთანხმები ნინო, მაგრამ რამდენიც უნდა ვისაუბროთ კვლევებზე, ამ კვლევებთან დაკავშირებით ჩემი დამოკიდებულება არ შეიძლება. კი ბატონო, და ბოლოს კითხვა მექნება, მაინც თქვენთვის გავიგე, რომ თქვენ ერთი ზვიად ძიძიგური ხართ და ამ წუთში შეიძლება მთელ პარტიას ვერ წარმოადგენდეთ ვინაიდან. მე წარმოვადგენ კონსერვატიულ პარტიას, რომელიც არის ქართული ოცნების კონსერვატიული ფრთა, ასე ვთქვათ, თუ შეიძლება
შეიძლება ასე ვთქვათ, სწორედ ამ თას მაინც მინდა გკითხოთ, ვის ხედავთ შესაძლო პარტნიორად მომავალში თუ კი კოალიციური მთავრობის შექმნის რეალობა დადგება და ოცნება ან უნდა დაუპარტნიორდეს სხვას, ან უნდა დაიპარტნიოროს სხვა ჩვენ ვისაც ხედავ და ვისაც შემიძლია თავამად გითხრათ, იმიტომ რომ სხვაზე არა, იმიტომ რომ კონსერვატიული პარტია ცალკე მიიღებს არჩევნებში მონაწილეობას, ანუ ის პარტია, რომელიც დღეს არის ქართული ოცნების კონსერვატიული ფრაქცია, ან ფრთად უგნებავთ როგორც დაარქვით, მივიღებთ და ჩვენ ძალიან შესაძლებლად კი არა, მე ვფიქრობ, რომ ლოგიკურიც არის, რომ ჩვენ ერთად კოალიცია გავაკეთებთ. ესე გაიყოფით და თუ შეხვდეთ პარლამენტში. დიახ, ჩვენ ვართ კიდე ერთხელ ვამბობ, პარტია, რომელიც მივიღებთ არჩევნებში ცალკე მონაწილეობას და ჩვენ ვართ პასუხისმგებელი იმ 8 წლიან მონაკვეთზე, რომელიც ქართულმა ოცნებამ ხელისუფლებაში შეიძლება დაგჭირდეთ ნაციონალური მოძრაობა გავიგე, ალბათ არასოდეს მოხდება რომ თქვენ ერთ ფრთაზე აღმოჩნდეთ, მაგრამ ევროპული საქართველოს ამ კატეგორიაშია თქვენთვის. მე გეტყვით ერთ რამეს, რომ როგორც წყალი და ზეთი ერთმანეთთან ვერ შეერევა, ისე დარწმუნებული ვარ, რომ ნაციონალური მოძრაობა და ქართული ოცნება ერთად ეს არის სრულიად წარმოუდგენელი შერწყმა, ეს არის გამორიცხული. მე ასე ვხედავ. მაგრამ ევროპული საქართველოს ევროპული საქართველოს არ არის სხვა და ჩემთვის სხვა იქნებოდა საპრეზიდენტო არჩევნებმა აჩვენა, რომ ესენი როგორც კი რაღაცა ტიპის პოლიტიკური მოცემულობა გაჩნდება, ისევ არიან ერთად და ეს არის გამორიცხულია. პატრიოტთა ალიანსი სხვა პოლიტიკური მოცემულობა, სხვა მიმართულებით მიდიან. ამიტომ ქართულ ოცნება, რა თქმა უნდა, დგას ასეთი ტიპის სირთულის წინაშე. 30 პარტია იქნება, ნინო, 40 შეიძლება მომავალ არჩევნებში და ვნახოთ. ნუ გაუსწრებთ მოვლენებს. მოვლენებს წინ ნუ გაუსწრებთ. მე რატომ ეკითხებით ამას? მოვლენებს წინ ნუ გაუსწრებთ. ჩვენ არა ვართ ვიცით წინასწარ ნაციონალებმა სხვათა შორის ერთმა და მეორე პარტიამაც რაღაც ხელმოწერები დაიწყეს რომ აბა ოცნებასთან ვინ არჩევა კოალიციაში მოდი ხელი მოვაწეროთ, მოდი პირობა დავდოთ, მოდი ამორჩევლოთ ეს უბრალოდ ძალიანაც კარგია ეს ამორჩევლები ჩამოყალიბდებიან წინასწარ. ქართულ ოცნებას გააქვს დეკლარირებული რომ ეს ნაციონალურ მოძრაობასთან და რუსული ასე ვთქვათ პირობითად ვთქვათ რუსული ორბიტის ორგანიზაციებთან არ ექნება კოალიცია და დანარჩენი თქვენ თუ გონიათ რომ ცოტა რჩება ორბიტის ორგანიზაცია ახსენეთ მაინტერესებს თქვენ არ მოგეწონათ შესაბამისად მათი აქცია ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოსთან რა თქმა უნდა რა იყო მოსაწონი და მიგაჩნიათ რომ ეს ქვეყნის ინტერესების წინააღმდეგ რა თქმა უნდა მიმაჩნია ახლა ერთი არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელმა რაც არ უნდა უხეშობა და რაც არ უნდა არასწორი საქციელი გამოარნოს ეს როგორ უნდა გაუიგივო ამერიკის შეერთებული შტატების საქმიანობა საქართველოში რომელიც ამდენი წელია საქართველოს მხარდამჭერია და რომელიც ჩვენ ქვეყნის მთავარი სტრატეგიული პარტნიორია მადლობა. ზვიად ძიძიგურს პარლამენტის ვიცე-სპიკერს ქართული ოცნების წარმომადგენელს რომ პასუხობდა პოლიტმეტრის შეკითხვებს. ჩვენი გადაცემა დღეს სამით დასრულებულია. შევხვდებით პარასკევს პირველებში თქვენი წინ გელით ახალი ამბები, რომელიც მოგიმზადათ ტელემობილე პირველის საინფორმაციო სამსახურში. მადლობა.